კაი, ნუ ცოტა სწრაფად გავული, აქ ძალიან მარტივი რაღაცეებია, იდეაში რადგან შეგვიძლია რომ არ დაგვეხარჯა. ხო, ეს არის სურათი, რომელზეც შეგვიძლია წაიგოთ რა წერია. ანუ ეს არის რომ პროგრამისტები როგორ უყურებენ მომხმარებელს და მომხმარებლები და პროგრამისტებს. პროგრამა რა არის ვიცით ყველა. ხო? ანუ არის კომპიუტერისთვის მისაცემი ბრძანებების ერთობლიობა. ანუ ჩვენ რო კოდს წერთ, აი ყველას ხო დაგიწერეთ კოდი. რა ნებისმიერ ენაზე. მოკლედ კოდს რო დაწერ, ანუ არის უბრალოდ კომპიუტერისთვის, ანუ კომპიუტერს რომ ამოხმო გულწრფელ პროცესორს, იმისთვის ბრძანებები რო დაწერე, ანუ კოდის ხაზები რო დაწერე და ერთ მძიმეში დამყავი, პროგრამა წარმოადგენს იმის ერთობლიობას. ხო? და პროგრამირება არის ამ წერის პროცესი, ხო? ამ კოდის წერის, პროგრამის წერის პროცესი. და ვინც წერს კიდე მაგას ქვია პროგრამისტი. ეგ იცით. პროგრამირება რატო გჭირდება და ნუ ცოტა შორს წავედი, ანუ რობოტები, ჩვენ რო ყავს რობოტი, ანუ მაგაზე თუ ვსწრები ახლა ბოლოს გამოვიდა SDK. მოკლედ, იმის ოპერაციული სისტემას, იმ რობოტის ოპერაციული სისტემას უკვე თუ ჯერ არა ზუსტად არ ვიცი, ას მალე ხდებოდა ეს ამბავი, შეუძლია რომ წაიკითხოს Java-ზე დაწერილი პროგრამა. ანუ ჩვენ შეგვიძლია outget გავარჩიოთ იმის ფუნქციონალი, რომ რა, ანუ სპეციალური რაღაც გარემო ექნება თავისი, რომელშიც რაღაცა კონკრეტული კოდის ერთობლიობა რაღაც კონკრეტულ მოქმედებას გააკეთებს, ხო? ხელს ააწევინებს, ან თავს დაახრევინებს, ან რაღაც სათქმევინებს. და ანუ შენ შეგიძლია უკვე რომ გახსნა ის რა ქვია Java-ს გარემო, რომელი არის Eclipse ან რომელიმე სხვა NetBeans-ი, ხო, იქ აკრიფო რაღაც Java-ზე დაწერილი კოდი, მე ეს კოდი გაუშვა იმ მოწყობილობაზე, Pepper-ზე და მე Pepper-მა ეს ყველაფერი შეასრულოს. ხო, ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ რობოტები და მისნაირი მოწყობილობები ჩვენი დაწერილი კოდის საშუალებით მართოთ. ნუ ასევე ნუ ეხა წარმოუდგენელი რა ვიცი არ არის, მაგრამ ადრე წარმოუდგენელიც იყო და ნუ ეხაც ფიქრობთ რომ როგორ ხდება ხოლმე, ან მარსზე, ან ნებისმიერ სხვა პლანეტაზე, კი არა მარსზე ჯერ წავსულობთ თუ წავედით. თვარეზე სიტყვაზე ნებისმიერ სხვა პლანეტაზე, სადაც არის გაშვებული რობოტი, იმართება დედამიწა. ხო, ანუ იქაც რაღაცა software არის, რაღაცა პროგრამული კოდის ერთობლიობა, რომელზეც წერია, რომ რა ქმედებას აქედან რაღაცას განახორციელებენ, ეს ქმედება უნდა მისახოს იქ სხვა პლანეტაზე, რომელიღაცა hardware-ის ტიპი უნდა განახორციელოს. კიდე არის უპილოტო აპარატები, უპილოტო მანქანები, ეს არის Google-ის უპილოტო მანქანა, კიდე არის Tesla-ს უპილოტო მანქანები, რომელიც დღესდღეობით ძალიან პოპულარულია და კიდე Google-ს ცოტა სხვანაირი პროცესები აქვს. ამ მანქანას არ უნდა საერთოდ საჭი. ანუ შეგეძლო რომ კოორდინატი მიგითენა სამდე მიიყვანე და მიყავ. აი ეს რა არის? კონტენტის რა. სენსორი. ხო, ანუ უბრალოდ კამერაა, რომელიც ძალიან სწრაფად ტრიალებს და აბსოლუტურად ყველაფერს უღებს ფოტოს, რაც გარშემო ხდება. 360. ხო, ოღონდ ძალიან სწრაფად ტრიალებს. და მოკლედ კომპიუტერის უყენია ამ მანქანას, შემდეგ რომელიც იმ ფოტოს აანალიზებს. ანუ აანალიზებს იმ ფოტოზე არსებულ ობიექტებს, ცდილობს მიხვდეს და ხდება კიდევაც რა ობიექტია და რო ხდება რა ობიექტია, მერე ამ მანქანას ისე მართა, ანუ მანქანას ეუბნება, როგორ უნდა მოიქცეს იმ ობიექტთან მიმართებაში. ანუ რას გულისხმობს? სიტყვაზე თუ გზაზე გადადის ვიღაც, ეს მანქანა უნდა დაიჯახოს, ხო? უნდა მიხვდეს რომ გზაზე ადამიანი გადადის და ნუ ძალა გადადის ადამიანის კოდი თუ არ არის კი. და უნდა გაჩერდეს. ხო? ან გვერდზე თუ მიდის ველოსიპედისტი, რომ შეიძლება ველოსიპედისტმა ძალიან ცუდად გადმოუჭრას გზა და ამ შემთხვევაშიც ამას დისტანცია უნდა ეჭიროს, რომ გაჩერდეს და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი ანუ დღესდღეობით ძალიან სწრაფად განვითარებული სფეროს ნაწილი, რომელსაც ქვია machine learning-ი, თუ გაგიგებთ ეს ტერმინი, მანქანური სწავლება. და მანქანური სწავლება რას გულისხმობს, რომ ჩვენ შეგვიძლია კომპიუტერს რაღაცები ვასწავლოთ და მე იმ ცნობაზე დაკნობით კომპიუტერმა დამოკიდებლად მიიღოს განწყობილება. ან რაღაცის პროგნოზი მოახდინოს. მაგალითად, ამ შემთხვევაში, ან Facebook-ის მაგალითი რო ავიღოთ, ანუ Facebook-ზე ფოტოს რო გადავიღებთ ხოლმე და მე ჩვენ მეგობრებს ავტომატურად ტაგავს ხოლმე. ხო? ეგ როგორ არის? ანუ Facebook-ს აქვს ჩვენი მეგობრის ძალიან ბევრი ფოტო, იქიდან აქვს ამოღებული ჩვენი მეგობრის ძალიან ბევრნაირი სახე, ერთი სახე, მაგრამ ბევრნაირად და შემდეგ როცა რაიმე სახეს აიღებს, ის ადარებს თავის მონაცემთა ბაზაში არსებულ ძალიან ბევრ ადამიანს და ყველაზე მეტად რომელიც სახესაც დაემთხოვა, ესე იგი ის პერსონაა და შემდეგ ავტომატურად თაგავს. ეს დღესდღეობით ისა ნელ-ნელა უფრო და უფრო ვითარდება, ხო? ადრე მაგალითად ხანდახან სწორად ვერ შეუდა ხოლმე. ეხლა 100%-იანი სიზუსტით
ხანახან მეც ვხედავ ხოლმე ფოტოზე ვინაა და Facebook-ი ხვდება ხოლმე და ავტომატურად გითაგავს ხოლმე, ხო? ანუ იგივე პრინციპია. აი მარტივად რომ ამას განსაზღვრო, წარმოგიდგენთ რომ მანქანას ანახებდე ძაღლის და მანქანის ფოტოებს და უთხრა რომ რაღაც ფოტო ანახო, რაღაც ძაღლის და უთხრა რომ ესეც ძაღლი. და მე ძაღლის კიდე სხვადასხვანაირი ძაღლების 1000 ფოტო ვაჩვენე. მე ვაჩვენო მანქანის სხვადასხვანაირი მანქანების 1000 ფოტო და უთხრა რომ ეს არის მანქანა. და მე ვაჩვენო რაღაც ფოტო და უთხრა რომ აბა ძაღლია თუ მანქანა. ანუ რომ ეცადოს რომ გამოიცნოს. ხო, რაღაც ამდაგვარი ალგორითმი არის. ალბათ რა თქმა უნდა უფრო რთულად და ეხლა მე ვილაპარაკე. და კიდევ Facebook-ს აქვს სპეციალური აპლიკაცია უსინათლოებისთვის, Facebook-ის აპლიკაცია, რომ ესე რომ სკროლავს, ხო, ფოტო რაც არის ცდილობს, რომ იმ ალგორითმმა იმ ფოტოზე არსებული ობიექტები გაანალიზოს და ამ მომხმარებელს მოუყვეს იმ ფოტოზე რა ხდება. შეგვიძლია ჯანდაცვა და უთხრას პროფილი კომპიუტერში ასაკეთებს რა. რო ჩამოსკროლავს, როცა ნაუწევს რა ხდება. სურათზე უნდა ავწეროს რა ხდება. აუკითხოს და რა. ხო, აი ეგ არის machine learning, ანუ ჯერ პირველი ეტაპი რაც არის, რომ იმ ფოტოდან ცდილობს რომ ობიექტები ამოიღოს, მე ცდილობს რომ გაანალიზოს რა ობიექტებია და მიხვდეს რა ობიექტებია და რომ დარწმუნდება რა ობიექტებია, მე ეს text-to-speech-ით უნდა უკანახოს მომხმარებელს. ხო? მოკლედ ამაზე კიდე მე ვისაუბრებ, შეიძლება არა. machine learning-ს რაც შეეხება, ეს არის საიტი, სადაც შეგვიძლია ვაკეთოთ ძალიან პატარა და მარტივი პროგრამები კოდის დაუწერელად. ხო, ანუ ეს იშიფრება როგორც if this then that. ანუ არის საიტი, სადაც არის ძალიან ბევრი სერვისი ერთმანეთთან დაკავშირებული, მაგალითად მე მაქვს გაკეთებული და არ მახსოვდა რომ გაკეთებული მქონდა, თქვენც რო გითხარით, მაშინაც არ მახსოვდა და ეხლა რამდენიმე დღის წინ მეილი მომივიდა რომ ხვალ თბილისში იწვიმებს. ანუ ძალიან ორი რაღაცა განსხვავებული სერვისის ერთმანეთთან დაკავშირება ხდება კოდის გარეშე და პირობა არის ესეთი, თუ მოხდება ეს, მაშინ მოხდეს ეს. ახლა კოდი ვისაც დაუწერია if else-თან კავშირს ყველა მოხდებოდა, ხო? ალბათ წარმოვიდგინეთ, რომ ეს რაღაცა მარტივი კომპონენტი, რომელსაც ჩვენ კოდით წერთ ხოლმე, არის გახმოვანებული და წარმოდგენილი ან რაღაცა ორი სერვისის ერთმანეთთან კავშირში, ხო? ანუ შეგიძლიათ ესეთი მარტივი პროგრამა გააკეთოთ და მე თქვენთვის გამოვიყენოთ, რომ ფოტოს რო გადაიღებთ, ამი აითვიშთოს, ხო? დრაივზე ან დაბექაპდეს ან რაღაცა მოუვიდეს იმ ფოტოს, ხო? ან ეგრევე Facebook-ზე დაიპოსტოს. ანუ ეგეთი შესაძლებლობებიც არის. ანუ გადაიღებ ვიღაცას გაიგზავნოს. ხო, ეგ რაც კაი იქნება შეიძლება Messenger-ში იმ ტიპის მოძებნის გარეშე ეს პროგრამა გქონდეს. ეს პროგრამა კი არ არის, აპლიკაციაც არის ამისი Android-ზე. და შენი Facebook-ით აუთენტიფიკაციას გაივლი, მე კამერას დააკავშირებ თვითონ მოითხოვს ცნობას და იმ კამერით ფოტოს გადაიღებ, ეგრევე ვიღაცას გაიგზავნო. ხო, მე შეგიძლიათ შეგზავნოთ, თქვენ ნახოთ. ეს არის სხვადასხვა პროგრამების ენები შედარებული ვექტორების ბრძანებლის გვერდით. ნუ საერთოდ ყველას არ წავიკითხო. ანუ Python-ი აქ არ წავიკითხო. Python-ი არის ამბობენ რომ არის მარტივიო, რომელსაც ჩვენ არ ვისწავლით და საქართველოში არ ვიცი სწავლენ თუ არა. საკმაოდ პოპულარულია, ამბობენ 4.5 ვარსკვლავი აქვს და გამოიყენება ძირითადად YouTube-ში, Instagram-ში და Spotify-ში. ნუ ეს ალბათ ხვდებით რომ YouTube-ი თქვენ Python-ზე არ არის აგებული, ხო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტია და ძალიან დიდი საიტია და იქ ძალიან ბევრი იმაა ნახმარი, შეიძლება C#-იც არის გამოყენებული, PHP-ც არის, JavaScript-ის სხვა ბიბლიოთეკების და ასე შემდეგ. და აი ეგ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამას დავაკვირდით, რომ ამის საშუალებით შეგვიძლია დავაწყოთ ან ვებ აპლიკაცია, ან დესკტოპ აპლიკაცია. ნუ ეს დესკტოპი და ვებს რო ყოფთ, ანუ არის სამი ტიპი ძირითადი, ხო? ვები, დესკტოპი და მობილური. მობილურზე რაც არის დაყენებული პროგრამები, დესკტოპი არის, რასაც აინსტალირებ კომპიუტერში, ხო? ან Windows Form application-თან ვისაც გქონდათ შეხება ბანკებში და მაღაზიებში ვარ ხოლმე. ეგენი დესკტოპ აპლიკაციები, იმიტომ რომ ბრაუზერში არ შედიხარ, მობილური არ არის, კომპიუტერში უბრალოდ ორჯერ აკლიკავ და იქვე ხსნი. ხო? ბრაუზერის გარეთ რო არის, დესკტოპ აპლიკაცია შეუძლია იცოცხლოს ინტერნეტის გარეშეც. Java ამბობენ რომ არის სირთულით სამი ვარსკვლავიო, ძალიან პოპულარულია და მოკლედ Java ძალიან ბევრ პროდუქტში გამოიყენება და ასევე 95 ან 90% Android აპლიკაციების არის Java-ს საშუალებით გაკეთებული, იმიტომ რომ Android-ის ოპერაციული სისტემის native მშობლიური ენა არის Java. ხო? C არის სამი ვარსკვლავის სირთულით, მაგრამ მე მგონი ანუ ისეთ შეხება ქონია, ისეც მოგდებოდა რომ C ცოტა უფრო რთულია ვიდრე C++-ზე. ამიტომ ის ვარსკვლავი გადაანაცვლა სწორი იქნება. ანუ ესეც პოპულარულია და ძირითადად გამოიყენება ოპერაციული სისტემებში და ჰარდვერში.
ანუ აი რობოტს თუ ვინდა რაღაც გავაკეთებინოთ, ან ჩვენ მეღებულ რობოტს შეგვიძლია გამოვიყენოთ პროგრამის ენა C. მე მგონი Arduino-სთან მე შეხება ქონია? აი მიკროპროცესორი პატარა. აი მაგაზე მე შეგეძებ, მე მგონი იქაც C გამოვიყენა, მაგრამ იქ იმას კიდე ბევრი სხვა კომპიუტერზე წერია. ნუ იგივე C-ია. ხო, არ მგონი შეხება. C++-ი. ხო, ამით შეგვიძლია გააკეთოთ მობილური აპლიკაციები და დესკტოპ აპლიკაციები. C++-ის იგივე რაღაცებს შეგვიძლია გამოვიყენო, ეს C++-ის შვილივით არის, იმის მერე შეიქმნა და ნუ რაღაცები გავს, რაღაცები არ გავს, ცოტა უფრო დახვეწილი ენაა. JavaScript-ი ანუ არის web-ისთვის და უფრო მობილურისთვისაც ძალიან ბევრი შუალედური პროგრამაა, სადაც შეგვიძლია JavaScript-ზე წერო და მე ამ JavaScript-ს გადააქცევს Android-ისთვის მისაღებ ფორმატად. ხო? ანუ ადრე JavaScript რაღაც სერიოზული ენა და არც არ იქონია 90-იან წლებში და ცოტა მერეც სკრიპტული მაგიტოქრია JavaScript ან რაღაცა დამხმარე ენასავით იყო web-ისთვის. და ეხლა უკვე ამ ბოლო 5-10 წლებში ისე განვითარდა, რომ ანუ ძალიან ბევრი ბიბლიოთეკები შეიქმნა JavaScript-ზე, რომ Angular, Node და ასე შემდეგ და უკვე შეგიძლია რომ ცალკე JavaScript-ით გააკეთო შენ back-იც და front-ის ნაწილშიც გამოიყენო, ხო? ანუ ძალიან დაიხვეწა და განვითარდა ეს ენა. ნუ JavaScript-ი ამობერო კიდე მარტივია და რეალურად მართლა ცოტა მარტივია სხვა ენებთან შედარებით. აი C# და Java ძალიან გვაქვს ერთმანეთს. Java-საც თუ დააკვირდებოდეთ, ყველაფერში შეგიძლია გამოგეყენებინა. ანუ C#-ზე შეგიძლია მობილური აპლიკაცია გააკეთო, მაგალითად Windows მოწყობილობისთვის, Windows ტელეფონისთვის. ასევე შეგიძლია C# საშუალებით გააკეთო აპლიკაცია, მე რომელსაც გავუშვებ iOS-ზე ან Android-ზე. ეს Xamarin არის ესეთი შუალედური პლატფორმა, ხო? სადაც შეგიძლია კოდი შენ დაწერო C#-ზე და ის Xamarin უზრუნველყოფს, რომ მე ეს კოდი გადააკეთოს Android-ისთვის მისაღებ ფორმატად და iOS-ისთვის მისაღებ. ნუ ცოტა უფრო უნდა იწვალო, ანუ რომ იმენა რაღაც ცოტა რთული რაღაცის გაკეთება თუ გინდა. ცოტა მეტი წვალება მოგიწევს, რომ თუ Java-ზე არ წერ, იმიტომ რომ ნუ C# არ არის იმის native ენა და შეიძლება რაღაც კომპონენტები რაღაც არ ქონდეს და Java-ს კიდე ქონდეს. ხო? ნუ თუნდაც რო აიღო iOS-ი და iOS-ის ენა Swift-ი და C#, ხო? მაგრამ ხანდახან დროს გაზოგინებს ხოლმე, იმიტომ რომ წარმოგიდგენ კომპანიაში თუ შენ ყავს C# პროგრამისტი და შენ მინდა რომ აი რაღაც პროდუქტის Android და iOS აპლიკაციები გააკეთო, დაგჭირდება აიყვანო სამსახურში, როგორც Android დეველოპერი, ისე iOS დეველოპერი, ხო? თან iOS დეველოპერები ცოტა ძვირი ვირს ხოლმე. და იდეაში შეგვიძლია ეს ყველაფერი შენ გააკეთო ერთი C#-ის პროგრამისტით, ხო? მაგრამ აპლიკაცია ვერ იქნება ისეთი მოქმედი და ისეთი შეიძლება ისეთი სწრაფი, როგორც იქნებოდა, რომ გააკეთებინა ეს აპლიკაცია იმ ოპერაციული სისტემის მშობლიურ ენაზე. ხო? ამიტომ რა დღესდღეობით საქართველოში, ნუ ადრე მახსოვს, რომ რომელიღაც კომპანიები აკეთებდნენ სამომავლოზე, მაგრამ მე გადაწყვიტეს, რომ გადასულიყვნენ მშობლიურ ენებზე და უკვე აიყვანეს Java-ს და iOS-ის პროგრამისტები, ხო? რომ ის აპლიკაციები ეკეთებინათ მისთვის მშობლიურ ენაზე. რაბისთან შეხება არ მქონია ვერაფერს ვერ გეტყვით. ამობერო არის არც თუ ისე რთულია და ამობერო გამოიყენებენ web-ში და desktop აპლიკაციებში. PHP თითქმის ყველა ვიცით, ხო? ანუ ესე იგი ISP-ს ჩვენ რაღაცას ვისწავლეთ და PHP არის ეკვივალენტური საქმის მხრივ. ანუ იმ ვებგვერდს რასაც აწყობ PHP-ზე, ასევე აწყობ ISP-ზე. და იმ ვებგვერდს რასაც აწყობ ISP-ზე, ასევე აწყობ PHP-ზე. ნუ არის რაღაც სხვაობები და მე თქვენთან ნახავთ. და არის ასევე გემოვნების თემა, ხო? ეხლა მაგალითად მე PHP ძალიან არ მომწონს. რაღაც მახინჯი არის და ცუდი სულის პატრონი და რაღაც კი არა, უბრალოდ რაღაც დოლარის ნიშნებით და ბევრი ესეთი ძიმებით კი არა და აპოსტროფებით და ჭყალებით და ასე შემდეგ. თავიდანვე უნივერსიტეტში მეორე კურსზე ვიყავით ორსტები, ექსა გამოგავიარე იმ დროიდან არ მომწონს უბრალოდ PHP. ასევე ჩემთვის ცოტა რაღაც ჩახლართული ტიპი არის, ხო? აი ASP-ზე თქვენთან ნახავთ, რომ ნუ C# კოდს, ანუ back-ის კოდს ცალკე, front-ს ცალკე, JavaScript-ს ცალკე, მე აყოლებს აერთიანებ, ბაზა ცალკე და ასე შემდეგ. იქ რაღაც ერთი ფაილია, რომელიც წერტილი PHP და შიგწერ კარჩი ყველაფერს, რა. ნუ იქაც შეგვიძლია JavaScript-და CSS-ი გარეთ წერო, მაგრამ back-ს და front-ს ერთმანეთში უღრებ, ხო? და ნუ მოკლედ არ მომწონს PHP. ანუ ბოლომდე მის შესაძლებლობები არ ვიცი ASP-ის შესაძლებლობები, პროსტა PHP არ მომწონს და იმიტომ არ ვწერ PHP-ს, ხო?
და კომპლექსური ვებგვერდების საკეთებლად ბევრად კარგია ეს დიდი და რთული ვებგვერდების საკეთებლად, ხო? ეხლა სიტყვაზე მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, საბა ელექტრონული წიგნების საბა, იცით ხო, ალბათ იქ მუშაობ, მე ASP-ზე აწყობენ. ხო? ანუ მე ეს საბა მითვითონ არ მიწყვია, რაღაც ძირითადი ნაწილი რაც აწყობილი, უბრალოდ მე გადმოვიბარე, ვინც აწყო, კომპანიამ აწყო, ხო? ის იყო ASP-ზე და მოკლედ არც თუ ისე დიდი ხანი მომინდა, მაგრამ მაინც დიდი ხანი იყო, როცა სკვის დაწერილი კოდს არჩევთ, ცოტა უფრო რთულია, ხო? და იქ შემდეგ რაღაც ცვლილებები უნდა შეიტანო, იმიტომ რომ რაღაც ვაკეთებდი, რაღაცა იდეოდა. მე იმას ვასწავლებ. მე ამას სხვა რაღაცა იდეოდა და ეგრე რა. და PHP-ზე ის რომ ყოფილიყო, მე მგონი ვერსიაზურს ვერ გავარჩევდი, იმიტომ რომ იქნებოდა რაღაც ერთმანეთში აზელილი ძალიან ბევრი კოდი. ხო? რაღაც ASP-ზე რა ხან იყო, იქ კონტროლერები C# კოდი იყო ცალკე, იქ ვიცოდი რომ ყველაფერი რაც ხდებოდა, ეხებოდა back-ს და ის მომხმარებლის წინ არ უჩანდა, front-ის კოდი იყო ცალკე ფოლდერებში, ცალკე view-ებში და ასე შემდეგ. აი ხო თქვენ თვითონ რომ დავიწყებთ. ვინმე შეხება ქონია ASP-სთან? ხო, ხო. მაგრამ რო დავიწყებთ, სწავლას თქვენ მივხვდებით რომ რაღაც ყველაფერი გაყოფილია, ყველაფერი სტრუქტურიზებულია და რომ მივხვდებით სტრუქტურას რა ხდება, უკვე თქვენს გაგიადვილდებათ მე მაგასთან მუშაობ, ხო? ნუ PHP არ ვიცი როგორ არის, უბრალოდ იქ რომ თან რა იყო იცი, ანუ იმ ლექციებზე არ დავდიოდი, კერძო დავდიოდი, თავი, მე არ დავდიოდი და რომ ანუ გამოსტაზე რომ მივედი, რაღაც მითხეს რაღაც ნუ C# კიდე ან ASP-ს ცოტა მინუსი ისაა, რომ რაც მარტივი რაღაც გაკეთება, მაგრამ მოკლედ ბევრ კოდს წერო რა, იქ რაღაც ბიბლიოთეკა ჩაუვთო და კლასი უნდა გააკეთო და იმის მოკლდელი ამბებია. ხო და PHP-ზე რაღაც მარტივი ამოცანა იყო გასაკეთებელი და ნუ ამ წავედი ASP-ს პრინციპებით და ნუ რაღაც გავიჭერე, რაღაც ვერ გავიგე ვერაფერი და მე კარგად დავსერჩე და ძალიან მარტივად ის კოდი უკვე გამზადებული, რაც 4000 კოდი იყო, ფოტო უნდა ამეტვირთე და უნდა გადავამოწმებინა და იმ ფოტოს ის რა ქვია, ზომა, რაღაც range-ი ჯდებოდა და ფორმატი. ნუ C#-ზე რაღაც გავიუფლებდი სანამ დავწერდი და კაროჩე PHP-ზე რაღაც 400-ში იწერებოდა ეს ყველაფერი. რაღაცა ვერ ვიტყვი რომ ეგრე, მაგრამ ჩემს რაღაც უფრო მარტივ ტიპად წარმოდგინდება, მაგრამ თავად ესე არ არის რა თქმა უნდა. და მოკლედ PHP-ს ვაზრობს შევეშვათ, კიდევ გვაქვს აქ Objective-C. Objective-C არის ძველი ენა, პირველი ენა iOS development-ის, ანუ iOS-ზე აპლიკაციები ადრე იწერებდა Objective-C-ზე, ძალიან მოვიდა C-ს და უფრო, ნუ, გავდა C-ს, მაგრამ იყო უფრო ცუდი და მახინჯე ენა და უფრო რთულად გასაგები. ვინმე შეხება გქონიათ? ხო, მოკლედ რთულად გასაგები ენა იყო და ბევრს მოკლედ არ მოსწონა. და მე გამოუშვეს, მე რა 1-2 წლის წინ გამოუშვეს ახალი ენა, რომელსაც ქვია Swift-ი და უკვე მეორე თუ მესამე ვერსია გამოვიდა სულ ახალს. ხო, Swift-ი უფრო ლამაზი და დალაგებული ენა, რომელიც სხვა ენებსაც ძალიან გავს. ხო, iOS-ის developing-ი არის ანუ iOS developeri ღირს უფრო ძვირი, ანუ ხელფასის ფრილანსერ და ასევე საერთოდ იმიტომ რომ უფრო მეტ ინვესტიციას დებს თავის საქმეში, ხო, იქ Mac უნდა გქონდეს, iPhone უნდა გქონდეს, iPad უნდა გქონდეს და ეს ყველაფერი ძვირია. და ანუ ASP-ს დეველოპერი რო იყო, ერთი Windows-ის კომპიუტერი გქონდა, მეტი არ არის. ან რო იყო ეხლა რა თქვი, ASP, ხო? ხო, ან რო იყო PHP-ს დეველოპერი, იქაც ერთი Windows კომპიუტერი გინდა, ცოტა უფრო სუსტი ვიდრე ASP-ს დეველოპერს უნდა. და Android-ს დეველოპერი იყო, ერთი Windows კომპიუტერი გინდა და პლუს Android რაღაც ტელეფონი, ხო? იქ სიმულატორი ტელეფონი. ხო, ერთი Google-ის ტელეფონი და 1500 ლარში გამოყო. ესენი ვინც არ იცით შეგიძლიათ შეხვიდეთ და შემდეგ დასერჩოთ, კერძო ნახოთ ყველა საიტი, არის იმ ონლაინ რესურსების მწირი ჩამონათვალი, რაზეც თუმცა გვაქვს ინტერნეტის საშუალებით და ამ ყველა საიტზე თითქმის არის უფასო და ფასიანი კურსები. არის კარგი კურსები და არის ცუდი კურსებიც. და ყველაზე ძალიან მომწონს კიდე ერთი საიტი, რომელსაც ყველა ამ ლექციას რო გავდივარ ყოველ ხომ ჩავამატებ მეთქი, მაგრამ დამოვიწყდა კიდე Microsoft Virtual Academy. არის Microsoft-ის ოფიციალური კურსები დევს მოკლედ იქ, რომ Microsoft-ის სპეციალისტების მიერ ჩაწერილი კურსები. აი თვითონ EDC-ი ვიცი, ერთი HTML-ის კურსი მაქვს, და Virtual Academy-ის ვიდეოებია თუნდაც. Dual site is also there's one working on instructions network. საიდან ვაყენ? ის ისე ვაყენ უსაუბრო საიდან როიცა. ხო. მაგ შემთხვევაში ორთვიან ტრაიალს შუქმეს მაგ საიტზე და შეგვიძლია იმ ოქროში რამდენიმე სინაინები დაიწყოს. ხო, პირველ საიტიც კარგი. შედიოდა რა კიდე. LinkedIn-მა იყიდა მეგონი ბოლოს. იმდენის კაი.
Udemy. ხო, ნუ ყველა იდეაში ყველაზე რაღაც ისეთი კურსების ამორჩევა. Coursera-ზე ვიცი რომ ერთი ძალიან კაი ალგორითმების კურსია. რაღაც ცნობილი უნივერსიტეტის. და კიდე დამოუწყდა ძალიან კარგი კურსია, აი სულ ამახვილებ ხოლმე მაგას დურადებას, Harvard-ის კურსი არის CS50, აი ესე ქვია. თუ იცით. აი ეს ტიპია. ხო, ეს ტიპია მოკლედ ეს არის კურსი Harvard-ში Introduction to Computer Science, ესე ქვია და აქ სწავლობენ CT, ხო, CT სწავლობენ, აი CT. სწავლობენ კომპიუტერის, ესა პროგრამირების საწყისებს ამ ენაზე. ოღონდ ეს ენა იმდენად მნიშვნელოვანი არა, როგორც ამ ტიპის ახსნის მეთოდოლოგია და თან რასაც ხსნის და რასაც ყვება. ხო? ამ კურსზე სტატისტიკა ესეთია, რომ 70% ვინც აბარებს ამ კურსზე არ იცის არაფერი და 20% იცის რაღაც. ანუ პროგრამირების კუთხით. და მოკლედ ძალიან მაგარი კურსია. ანუ თუ დრო გექნებათ და მოგეკნებათ გამოყავით, ძალიან ბევრ რაღაცას გაიგებთ ამ კურსიდან, რასაც მე ვერ გეტყვით და კიდე რასაც სხვა ვერ გეტყვით. ანუ ძალიან საინტერესო და ნუ ამას დაგილინკავთ იმ დავალებას რომ გქცევთ. მაშინ. ნუ ეჭველი ჩაუჯექით ძალიან კაი კურსია. ყოველ წელს ახალ-ახალი იდება ხოლმე სხვათა შორის და იმ ყოველ ახალ რაღაცაში კიდე ახალ რაღაცას გაიგებთ. ამიტომ ყოველ წელს უყურებ ხოლმე. კაი. ესე იგი, კოდს ნუ დავწერთ, რაღაცა ენას ვისწავლით, ან C#-ს, ან Java-ს, ან ნებისმიერ სხვას და ნუ დავიწყოთ კოდის წერას და ეხლა კოდი როგორ უნდა დავწეროთ. ნუ ესე პროსტა თითებს ხოლმე ვაყავთ, რაღაცა პრინციპით ხოლმე დავწეროთ, რაღაცა პრობლემები ხოლმე გადავიჭრათ მაგით კოდის წერით, ხო? და მოკლედ იმ რაღაცა სიტყვაზე პრობლემას დაუზახებთ ხოლმე, ამის შემდეგ რაღაცა ამოცანას, ხო, რაც უნდა გავაკეთოთ. მაგალითად, მოგეთქვით, გამომთვალოთ ორი შეტანილი რიცხვის ჯამი, ეს შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორც კომპიუტერული პრობლემა. და ამას მიუდგეთ როგორც პრობლემას. ხო, და ამ პრობლემის გადაჭრა ნიშნავს, რომ შენ ეს მოცანა გააკეთე. ამ პრობლემის გადასაჭრელად შესრულებული ნაბიჯების ერთობლიობა არის ალგორითმი. ხო, ეხლა ეს სიტყვა ბევრს უცხო არ იქნება, ალბათ. ხო? ანუ არის უბრალოდ გზა, რის საშუალებითაც მიდიხარ რაღაც დანიშნულების ადგილზე. ხო? სიტყვაზე თუ შენ სამსახურში გითხრეს, რომ რაღაც მოკლედ მომხმარებლები რეგისტრირდებიან და უნდა გაარკვიო რაღაც. ან უნდა დაითვალო რამდენი მომხმარებელს აქვს. აი ჩვენი შემთხვევაში ვაიღო 4 წიგნი ნაყიდი მარტის თვეში სიტყვაზე. ხო? ანუ ეს შეიძლება წარმოიდგინო როგორც პრობლემა და შემდეგ ხა შენ ეგრევე რაღაცა ხო არ დაიწყებ, ანუ რაღაც ხო უნდა დაფიქრდე, რომ ჯერ რა უნდა გააკეთო, რომ ჯერ მომხმარებლები უნდა ამოიღო, ვინც მარტში მარტში წიგნი იყიდა. ხო? და მე უნდა გადაყვია მომხმარებლებს და უნდა დაიწყო დათვლა, ვინ იყიდა 4 წელი. და ანუ ცალკე უნდა გადმოყარო ეს მომხმარებლები და მე ცალკე უნდა აჩვენო. ხო, აი მარტივად რო წარმოვიდგინოთ ყველაფერი, ხო? ამ ყველაფერს მე ჩვენ გავაკეთებთ ASP-ს. ანუ ამ ნაბიჯების ერთობლიობას ქვია ალგორითმი. ალგორითმი შეგიძლიათ ჩამოწეროთ ესე, აი რომ დაფა, ან ფურცელი და დაწეროთ პირველი. და წერტი, რა უნდა გავაკეთო პირველი? ანუ უნდა ავიღო ყველა მომხმარებელი, ვინც რაიმე იყიდა მარტის თვეში. მეორე უნდა გადავყვე თავიდან ბოლომდე ამ მომხმარებლებს და დავითვალო რამდენი წიგნი იყიდა მარტის თვეში. მე თუ რომელიმე მომხმარებელმა იყიდა 4-ზე მეტი წიგნი, ანუ 4 წიგნი, ნუ რაჭინია მოცანა როგორ არის დასმული, მაშინ უნდა გადავიტანოთ ცალკე სხვაგან, ხო? და მეხუთე ეს ყველა გადატანილი იმეილი, ან სახელი, ან გვარი, პირადნომერი უნდა უჩვენო, ვინც უნდა უჩვენო სადღაც, ხო? რაღაც კონკრეტულ გვერდზე. ეს იქნება ალგორითმის ჩამოყალიბება. მე ამ ალგორითმს კიდე აქვს ფსევდოკოდს ეძახიან, ანუ სიტყვებით და ნაწილობრივ რიცხვებით და ცვლადებით წერ კოდს, ოღონდ ქართული სიტყვებით შეგვიძლია დაწერო, აი მოკლედ აი ესეთია მოკლედ ფსევდოკოდი. ნახეთ როგორ წერია defines the objective function, ანუ ეხლა ეს რო ვიზუალში ან სადმე ჩააკოპირო, ეს ვერც გაიგებ ამით ჯერ რა ენაზეა საუბარი, ანუ ეს ვამბობ იქამდე რომ სანამ შენ ამ პროგრამის ენას აირჩევ და იმ პროგრამების ენაზე კოდის წერას დაიწყებ, ხო? რაღაცა ამოცანა ჯერ უნდა გაიერთო, ხო? ჯერ უნდა იფიქრო ის, როგორ უნდა გადაჭრა ეს ამოცანა, ხო? და უნდა ადგე და ამ ამოცანის გადაჭრის გზა უნდა დაწყო. და
და გეგმა, ხო, მარტივად ვთქვათ. და ეს ამას მნიშვნელობა არ აქვს რაინით გააკეთებ ამ პრობლემას, რა პრობლემას ენის საშუალებით გადაჭრით, ხო? ეს არის უბრალოდ სიტყვებით და რაღაცა კიდევ რიცხვებით დაწერილი ამ ალგორითმის ფსევდოკოდი. ხო? აი მივხვდით ხო რაღაცა for იცით რა არის? პრობლემა იცით რა. ხო, ანუ ეგეთი კომპონენტებიცაა ნახმარი, ციკლი და ასე შემდეგ, ხო? ეს არის ფსევდოკოდი. და მე ფსევდოკოდსაც რო დაწერთ და დარწმუნებით რომ ალგორითმი არის ოპტიმალური, შეგიძლიათ ესე დახატოთ უბრალოდ. ხო, რაღაც დავიწყო, მე რაღაცა boil რაღაც მოხარშო, კი არა და boil ავადუყო წყალი, თუ წყალი ადუყდა, მაშინ დავასხა ჭიქაში, ეს რა არის ვაფშე რის ფსევდოკოდია? make tea, აი ჩაის გაკეთების ალგორითმი არის რა. ხო, ახლა ჩვენს ბევრად მარტივია, მაგრამ აი თურმე რამდენი ნაბიჯი ყოფილი. აი ძალიან კაი მაგალითია. ამას მე პრეზენტაციაში ჩავსვო. ანუ აი დავიწყოთ ესე. ჩავაგდოთ ჩაის ის რაღაცა, ნუ პაკეტი ჭიქაში. შემდეგი ნაბიჯი არის რომ ავადუყოთ წყალი. ეხლა თუ წყალი ადუხდა, ხო? ანუ ადუხდა წყალი? არა. მაშინ ისე ავადუყოთ, ხო? ან დავასწავლოთ ჩამიგრე. ან დავასწავლოთ, ხო? თუ ადუხდა, მაშინ დავასხა წყალი იმაში, ჭიქაში. მე შემდეგი ეტაპი არის შაქარი გინდა? ანუ თუ გინდა, უნდა იმასაც კოვზი, ხო, ჩავამხოთ კოვზი, მე ისე ვაკობის, ნახეთ? ანუ ესე იგი ერთი კოვზი. თუ კიდე გინდა, მე მეორე კოვზი. კიდე გინდა მესამე, რა? ციკლის თემა. ხო. მე არ ჩავიციკლები ხოლმე. ან ბევრ კოვზს ვიყრებ. და თუ არ გინდა კიდე, თუ ზე გინდა, მაშინ შეგვიძლია ჩაისხა ზე. ისევ ჩავატოვოთ. ხო. ჩაისხა ზე და ეს რა, მისკირა. მორევა? ხო. თუ მორევა გინდა შეგვიძლია მოიგო და თუ აღარ გინდა ეს უკან გუნდება, თუ აღარ გინდა მორევა, შეგვიძლია კიდე დასრულდება და მოკლედ ეს ჩაის გაკეთების ალგორითმი გავა ბოლოში, ხო? და ეს ბოლოში რომ გავა, ამოცანა რაც იყო, ჩაი გავკეთებინა, ჩაი გაკეთებული. ჩაიში რძეს რატო ისხოს? ინგლისელი ალბათ. ხო, ეს არის მოკლედ ალგორითმი. ანუ ასევე არის რაღაცა ძალიან ცნობილი ალგორითმები, ვიღაც ცნობილი ადამიანების მიერ გადაჭრილი პრობლემები, მაგალითად ერთ-ერთი დიდი პრობლემა იყო ხოლმე, ანუ ორნაირი ალგორითმი არის სიგანეში ძებნის ალგორითმი, თუ გაგიგიათ უნივერსიტეტში ეს გისწავლეთ, რომ გაგიგიათ. და არის სიგრძეში ძებნის ალგორითმი, ხო? OSP. ჰა? OSP. OSP როა? აღარ მაქვს ვერგეთო. ხო. ანუ ეს რა? სიგანეში ძებნა სიგანეში. თუ არ ვწდები, სიგანეში ძებნა არის რომ ერთი წერტილიდან დაიწყო, რაღაცა მეორე წერტილში მიხვიდე და მოიცვა ყველა წერტილი ერთ წერტილიდან მეორემდე. ნუ შეიძლება ამერიოს ზუსტად არ მახსოვს, ამიტომ თავს ვერ დავდებ, მაგრამ ერთ-ერთი არის მაქედან. ანუ რო წარმოვიდგინეთ, რომ არის ძალიან დიდი ქსელი. ეს ბაბუსოთი ეს არა. DXtra არის ხეების წიგოები და უმოკლესი გზა და რაღაცა. ხო. ნუ ეს მარტივად რა ვთქვათ, არის ძალიან დიდი ქსელი, ხო? თვითონ ამ წერტილიდან რომ დაიწყო, აი ამ წერტილში რომ მიხვიდე და ისე მიხვიდე ამ წერტილში, რომ ყველა შესაძლო წიბო მოიცვა და ამავდროულად გაიარო ყველაზე ნაკლებ მანძილი. ხო. ანუ ეს მაგალითად რომ გადავიტანოთ რეალურ ცხოვრებაში, აი ხო არის ქალაქში ძალიან ბევრი ნამის უბნი. ხო? და ის წარმოვიდგინოთ, რომ ყავს ერთი მანქანა. და უნდა დაიწყოს გდანის რაღაცა ზედანავის ბოლო წერტილიდან და უნდა გავიდეს ვარკეთილში, ან კიდევ ის თუ არ დასახლება, სადაც იქით. ლილოში. ხო? და ანუ მიზანი არის რომ რა, ესე პროსტა ხო არის ის დაინახვა ნაგუს უნდა მივიდა, მე კიდე წავიდა დაინახა ნაგუს უნდა მივიდა, ეგრე ხო არის ის, ხო რაღაც პრინციპი ექნება, ხო? ანუ უნდა გაიაროს ყველა ნაგუს უნდა დაცალოს, მაგრამ ამავდროულად ყველაზე ნაკლები მანძილი უნდა გაიაროს, ხო?
რომ არ გაიჭედოს რომ სადღაც მივიდეს და მე მოტრიალება რომ მოუწიოს და თან იმ ნაგუსუნის გავლა რომელიც უკვე დაცალა ხო იმიტომ რომ ზედმეტ საწოლს დახარჯავს ხო ამიტომ ამ პრობლემის გადასაჭრელად გამოიყენება სწორედ ეს ალგორითმი ასევე მეორე ალგორითმი რო გითხარით სიღრმეშიძებნა არის რა რომ მოვნიშნო ერთი წერტილი მე მოვნიშნო მეორე წერტილი და მიყოს ამ ორ წერტილს შორის უმოკლესი გზა ნუ წარმოიდგინეთ ყველა ამ ციფრს აწერია ის რა ქვია მანძილი უმოკლესი გზა რომ იყოს ხო ნუ რაღაცა ესე იქნება თუ ესე იქნება თუ როგორ იქნება ეს ანუ პროგრამა რომელიც ამ ალგორითმს იყენებს ოდესმე გამოგიყენებიათ ხო აი Google Map ხო ანუ სხვას მეც არ აქვს არაკეთებს ანუ იცის ქუჩების მანძილები ხო მონიშნავ ერთ წერტილს მე მონიშნავ მეორეს და გეუბნება უმოკლეს მანძილს ну Google Maps კიდე ისაც აქვს შამატებული რომ თუ იმ კონკრეტულ მარშრუტზე არის საცობი მაშინ გითხრა სხვა ალტერნატიული მარშრუტი ხო და ну თუ სამი გზა არის ჩაკეტილი სხვა გზით წავი გამოსა შენ ну ის ცოტა უფრო ინდუეს ტიპი არის მაგრამ მაგ ალგორითმს იყენებს ზუსტად ხო ალგორითმზე მეტის ლაპარაკი აღარ მინდა ეს რომელი ენის კოდია C# იქნება კი არა Java-ში არა Java-ში system console არ გვაქვს ხო system memory вообще არ გვაქვს გვაქვს და არა არის სისტემები არა იმიტომ using system უწევთ C#-იც არის ეს არის Java-შიც ხო ეს ლანგუეჯი კი მაგრამ სისტემი არის წინ თუ არა print ln არის Java-ში print line მოკლედ ეხა პროგრამა რომელშიც ჩვენ ვმუშაობთ ეს არის Visual Studio ხო არის Microsoft-ის ოფიციალური პროგრამა რომელშიც შეგვიძლია კოდი დავწეროთ არა მარტო C#-ზე არამედ C-ზე, C++-ზე, JavaScript-ზეც, F#-ზეც, კიდე რაზე? Python-ზეც და ასე შემდეგ. ნუ შეგვიძლია web გვერდები, ნუ ASP-ს რო დავიწყოთ რა თქმა უნდა, web გვერდების კეთება შეგვიძლია იქ და ასე შემდეგ. და გვაქვს კიდე თითოეული ენაზე ანუ თითოეული ენაზე დაწერილი პროექტის რამდენიმე ნაირი პროექტი. ანუ გვაქვს კონსოლური აპლიკაცია, ამის განსხვავებას ნახავთ მე და გაჩვენებთ ყველაფერი რა არის და ნუ ასე შემდეგ. რო შევალთ მე გაჩვენებთ. ესე იგი Visual Studio 2013 წელს პირველად გამოვიდა ოფიციალური უფასო ვერსია. აქამდე გადახილი ვერსიები ჰქონდა, ნუ ეხლა ვიღაცებსაც გადახილი ვერსიები აქვს. მაგრამ გადახილი ვერსიები კონკრეტ მაგამდე იყო ნუ და ბევრი ვარიანტია, როგორც Windows Ultimate, Express-იც იყო, რომელიც ადრეც უფასო იყო კიდე პროფესიონალი და ასე შემდეგ. და ნუ ადრე ტორენტზე პოულობდით ხოლმე, მე ვიწერდით და ვაყენებდით ხოლმე გადახილი ვერსიას. იმის შემდეგ რაც გამოვიდა უფასო ვერსია და ამ უფასო ვერსიის სახელი არის Visual Studio Community. ესე იგი 2013-ში გამოვიდა, მე 15-ში გამოვიდა და ეხლა გამოვიდა სულ ახალი 2017 წლის ვერსია. ხო? ანუ თქვენ მნიშვნელობა არ აქვს რომელს დაახერხეთ. ლინკ ჩაგიდეთ 2013-ისაც და 2015-ისაც. ვინმე სხვა აქვს Windows 7 სახში, ან ლეპტოპში. ხო, ნუ ძალიან კარგი. 7 ხო არ გაქვთ იმის? ხო, ნუ მოკლედ თქვენ თვითონ ნახავთ, შეიძლება 7-ზე რაღაცა მოითხოვოს series pack-ის დააპდეიტება რაღაც და თუ ვინმეს ბავშვი გიყენიათ Visual Studio? შენ გიყენია? ნუ კაი, ვისაც გიყენიათ, იმას არ გეხელათ. ვის არ გიყენიათ? ორივეზე მიყენია და აპდეიტს ხოს უქეთ. всё. ანუ მოკლედ თუ რამე პრობლემა შეგექმნათ, იქ დაგიწერთ რომ ჭირდება რომ ეს დავაყენო, რომ მე ეს დავაყენო და მოკლედ ეს ყველაფერი თქვენ გააკეთეთ. ანუ ფასიანს და უხსოვსა enterprise და მოკლედ თქვენს რომ community-შიო ის რაღაცეებიო არ არისო, რაც არის Team Foundation არ არის? გამოვაშოს უფასო გამოვაშოს. არ ვიცოდი რა არა და ადრე ვიყენებდი. და კოდი არის front-ისთვის. კოდი? კოდი იდეაში მე მგონი Mac-ისთვის გამოუშვეს, მაგრამ უბრალოდ text editor-ია, კომპილერი არის. Linux-იც ხო? ხო, ნუ მაგაზე თუ წავა იგაწავა ინტეგრატიული. ხო, და ხო, მაგას ვამბობდი რომ ნუ ესე იგი ვის არ უყენია ხელი აიციეთ კიდევ ერთხელ Visual Studio უყენია. არა, ვის არ გიყენიათ Visual Studio? ცოტა ხანი. შენ გიყენია? ანუ ყველას გიყენიათ? ხო, მე და მაშინ რაცო დღეს ვერ მოგწმ დავალება C#-ს. აი, მაშინ ამაზე Visual Studio-ზე აღარ ვილაპარაკ. ჰა? იმას არ მიყენიო თქვა.
აჰა, უყენია კაც. და სახსნება. ყველგან უყენია. ხო, ხო და მოკლედ რო თქვენს რომ ის რაღაცებს ამოვაკლებთო რაც კი არა და რაღაც თქონდა განსხვავებული ფასიანი ვერსიისგან. ხო და მოკლედ ამ უფასო ვერსიაში ყველაფერია რაც ჩვენ დაგჭირდება. ანუ ისეთი არაფერი არ არის, რის გამოყენება დაგჭირდება და ამ უფასო ვერსიაში არ იქნება. მოკლედ რაღაცა იმაიმუნეს და გავს ძალიან ფასიან ვერსიას. და მოკლედ ძალიან კარგია. რომელ გეყენებათ, რომელს დააყენებთ, მნიშვნელობა არ აქვს. ანუ დააყენებთ 15, 17 თუ 13-ს. მე მაგალითად 13 მეყენია. რატო არ ვიცი. ხა? ზაუდით JavaScript-ის შევაგერია თქვენ. კი, აუ JavaScript. ჩასვეს? JavaScript-ი ყველაზე კომპიუტერი მაგაშია უწერო 17-ში. აი ყველა კარგი. მართლა. Windows-ის რო ამიხენია. კონსერვატორი ძილი არა, ჰა? ძილი არა. ვიტო ცოტა ამძიმებს. ცოტა მაგალითად 2 კილო ნახევარი იყო და 3 კილო ნახევარი. მეზარება რა. მოდი რა ვქნათ, შევისვენოთ. ესე იგი კოდი, რომელსაც ჩვენ დავწერთ, ანუ გადის რაღაც ეტაპებს, სანამ გაეშვა. ხო, სანამ შესრულდება. ხო? და ეს არის იმ რაღაცა ეტაპების განზოგადებული სქემა, რა ეტაპებსაც ეს ჩვენი დაწერილი კოდი გადის გაშვებამდე. ანუ გაშვებას გულისხმობს შესრულებამდე, ანუ სანამ პროცესორი ამ დავალებებს გააკეთებს, ხო? ეს არის ჩვენი დაწერილი კოდი, source კოდი. კომპილერი არის პროგრამა, რომლის საშუალებითაც ვიდეო ჩავთე? კი. რომლის საშუალებითაც ეს ჩვენი დაწერილი კოდი ინგლისური სიტყვებით გადადის მანქანისთვის გასაგებ ენაზე. მანქანა ამ პროცესორი ვერ იგებს ინგლისურ სიტყვებს, ვერც ქართულს და ვერც სხვა ენას დაწერილს, ის იგებს ერთებს და ნოლებს. ორობით სისტემაში საუბრობს პროცესორი, ხო? ეს ერთები და ნოლები არის ორობით სისტემა იცით, ხო? ხო, ну binary კოდი რასაც ქვია, ანუ ორობით სისტემა, ერთი არის რომ არის სიგნალი და ნოლი არის რომ არ არის სიგნალი და შემდეგ ამით ეწყობა ყველაფერი. ანუ სიტყვებიც და ასე შემდეგ, ხო, ბრძანები. და კომპილერი სწორედ არის ის დამხმარე პროგრამა, რომელიც არის ჩაყენებული Visual Studio-ში და ანუ ჩვენგან დამოკიდებლად და ჩვენ ამას თვალით რო ვხედავთ, წამებში ხდება ამ კოდის გადაყვანა მანქანისთვის გასაგებ ენაზე და შემდეგ ამ მანქანისთვის გასაგებ ენაზე გაკეთებისა გადაყვანილი კოდის გაშვება. ანუ შესრულება. ხო? ნუ იქ კიდე რამდენიმე ძირითადი ეტაპი, ნუ კიდევ გიშლება რამდენიმე ეტაპად. მაგალითად აი ამ ეტაპებად. ანუ რეალურად პირდაპირ მანქანისთვის გასაგებ ენაზე არ გადადის ეს კოდი, ანუ რამდენიმე ეტაპს გადის, ხო? აი ეს არის ჩვენი დაწერილი კოდი. ინგლისური სიტყვები. ეხლა პროგრამერებმა ვინც არ იცით, მაგრამ ყველა ვიცით. ანუ აქ წარმოგიდგენთ პროგრამერები არ იცით. ამას წაიკითხოთ, ხო? და მივხვდებით მიახლოებით მაინც რაზეა საუბარი. ანუ ჩვენთვის გასაგებ ენაზე წერილი, ინგლისური სიტყვებით. ეს არის assembler-ი, ანუ იმას ეთახიან მაღალ დონის პროგრამების ენას. assembler-ს ეთახიან დაბალი დონის პროგრამების ენას. ხო, assembler-ი იცით. ისწავლიათ უნდა ეს? ხო. აი ეს არის assembler-ზე დაწერილი კოდი. ნუ ვერ დავდებ თავს რომ UE რაც ის, მაგრამ უბრალოდ assembler-ზეა დაწერილი. ეს ცოტა უფრო გაუგებარია. ხო, ცოტა უფრო კი არა გაუგებარია. და ეს შემდეგ არის უკვე მანქანური კოდი. ანუ მანქანური კოდი უბრალოდ ბლოკით ერთდება. მანქანურ კოდზე რო დავწეროთ, ხო უფრო სწრაფი იქნება ჩვენი პროგრამა. ანუ იმდენ ეტაპებს არ გააქვს. ხო, კი. კი. მაგრამ უნდა დავწეროთ, ხო? ანუ რთულია მანქანური იქნება სამი-ის. ამის შემდეგ მაგის სწავლობს ხოლმე. ხო, ანუ ჯერ იმას ვისწავლოთ, assembler-ს და ბოლოს მანქანურ კოდს. ეხლა რატო კითხვა გაგიჩნდება და თავიდანვე არ მithქვია, მაგრამ ეხლა გეტყვით, რომ ანუ Mac-ზე, ხო, ანუ Linux-ზე C#-ზე დაწერილი კოდს ვერ გავუშვებთ. ანუ შეგვიძლია Java-ზე დაწერილი კოდი გავუშვათ, მაგრამ C#-ზე დაწერილი კოდს ვერ გავუშვებთ. Mac-ზე ან Linux-ზე, ხო? ეს ორივე არის ერთდაიგივე Unix სისტემის ოპერაციული სისტემა, Mac-ის და Linux-ის. Windows-ი კიდე უშვებთ. ეხლა რატო? მოკლედ, ამ ჩვენ კოდს, რომელსაც დავწერთ C#-ზე, ან C++-ზე, ან C-ზე, სჭირდება
რაღაცა framework-ი და ეს რაღაცა framework-ი არის .NET-ი, ხო? რომელიც არის დაშენებული ოპერაციული სისტემაზე, ან ოპერაციული სისტემაში და რომელიც უზრუნველყოფს ჩვენ მიერ დაწერილი კოდის შესრულებას, ხო? ანუ ეს გადათარგმნას, იქ არსებული კომპონენტების გაგებას და შემდეგ გაშვებას, ხო? ეს რაღაცა framework-ი არის .NET-ის framework-ი, ხო? რომელიც არის ჩაშენებული, უბრალოდ არ არის default-ად ჩაშენებული Microsoft-ისა Windows-ში, მაგრამ გექნებოდა ჩემჩნეული, რომ როდესაც აყენებთ Word-ს და ანუ კარგი Windows-ს გადააყენეთ და აბსოლუტურად ყველაფერი არის default-ზე დაყენებული და გინდა რომ დააყენო Word-ი. და Word-ი ჯერ გთხოვს რომ დააყენო .NET framework-ი და ეს ავტომატურად ჩდება. და მე რეაყენებ Word-ს, ხო? და თუ დაკვირვებული ხართ, როცა Visual Studio დაყენებული გაქვთ და მე რეაპირებთ რომ დააყენო Word-ი, ხო? მაშინ უკვე აღარ გთხოვთ .NET framework-ის დაყენებას თქვენ ოპერაციულ სისტემაზე. ეს იმიტომ რომ Visual Studio-ს მოყვება .NET framework-ი. ხო? ანუ ეს .NET framework-ი ჩვენთვის გასაგებიანაზე გავიგოთ არის რაღაცა ბიბლიოთეკების და რაღაცა კომპონენტების ნაკრები, ხო? რომელიც არის საჭირო C#-ზე დაწერილი და კიდევ Microsoft-ის სხვა პროგრამების ენებზე დაწერილი კოდების გასაშვებად. ანუ რაღაც კომპონენტებს რო ვიხმარებთ ჩვენ C#-ში, ხო, სიტყვაზე აი სისტემ რო ეწერა წეგან, ან კონსოლ რო ეწერა წეგან, აი ამ კომპონენტების განმარტებები არის აი ამ ბიბლიოთეკისა framework-ში. ხო? ბიბლიოთეკა, დიდი ბიბლიოთეკაა კიდე ბიბლიოთეკების. ხო? ანუ პროსტა რაღაცები განმარტებებია და ეს რაღაცების განმარტებები, ანუ .NET framework-ი რო არ ეყენოს, იმაზე ვერ გაუშვებ იმას, რა ქვია, C#-ზე დაწერილი კოდს. ანუ Mac-ზე და იმაზე, რა ქვია, Linux-ზე ვერ გაუშვებ C#-ზე დაწერილი კოდს, იმიტომ რომ იქ არ აყენია .NET framework და ვერ დააყენე. ხო? მაგრამ და გამოვიდა მგონი თუ არ ვცდები Mac-ზე Visual Studio. აი ხა წერან Geo, ხო? Geomax-ზე შენ და ანუ Geomax-ზე არა ისაა Mac არის კიდე Visual Studio Code. ეს Visual Studio Code არის Mac-ისთვის გამოვიდა, თქვა ეს და მე მეგონა რომ კომპილერი იყო, თუ კომპილერი კი არა, ჩვეულებრივი ტექსტ ედიტორი ყოფილა, როგორც არის Sublime. ანუ ჩვეულებრივი ტექსტის ასაკრეფი პროგრამაა. ანუ კომპილერი იმას არ გააჩნია, რომ C#-ზე დაწერილი კოდი გაუშვა და კომპილერმა ის კოდი გადათარგმნოს და მე პროცესორში მისცეს. და მერე კიდე გამოვიდა Visual Studio Mac-ისთვის. ეხლა ხან. Visual Studio Mac აი არის, მოკლედ არ გამიტესტოს და როგორ გეტყვით როგორია და ნამდვილად მუშაობს თუ აღარ მუშაობს. მოკლედ Visual Studio რომელიც შეგიძლიათ დააყენოთ Mac-ზე და შეგიძლიათ build native mobile and Mac apps in C#, მაგრამ აქ წერია რომ C#-ზე აწყო Mac-ის აპლიკაციები, ხო? ნუ ავოს გავტესტავ მე Mac-ზე და გეტყვით, მაგრამ მაგი არავის არ გაქვთ, ჯერჯერობით არ ჭირდება თავს. მაგრამ მოკლედ არისო ამ. Salomეს აქვს Mac-ი? მე ვერ ვიტანე. ჩატა. ო. გამიცვალოს. ხო, მე რამეს მოვიდა. არა, არავის არც მე არ მევასებოდა, მაგრამ აქ რო ვიხმარებ, იმის მერე დამევასებო. თქვენს დარწმუნებული ვარ, რომ დაგევასებათ თუ ვიხმარებთ. ვიცი სტრატეგიას, აა. ნუ ეხლა, ხო, ანუ ჯერ ეს ერთი რო არ ჭედავს, როგორც Windows-ი ჭედდა, თან სხვათა შორის. წარმოგიდგენთ ეს Mac-ები ეხლა, ნუ ცოტას კი ჭედავს, იმიტომ რომ 2 წელია, ანუ აქ არის მაგარხმარებაში რა და ნუ იასნა ოპერაციული სისტემა არ გადავიყენებია და არც გადაყენებია. მე მგონი არც დააპდეითებული. ანუ მაგრად ხმარობენ და არ ჭედავს რა და კიდე კარგად მუშაობს რა. ახლა კიდე სწრაფია. Mac-ის ფასტო გადაიხდი ლეპტოპში რომ აი არ იქნება. ეგრე მაინც ვერ იქნება. ანუ აი ძალიან მაგარია მოკლედ რა, აი რო გეკრებთ შეხება თქვენთან დარწმუნებული. და რომ ამობე რაღაცა ის ვერ ვეჩვევი რომ X იქითაა და რა ეს სულელია 2 დღეში იქნებით გიჟებით. აი ხეცებით იქნებით მოკლედ მაგზე. და დამყავს იმის ვითხრა. იგივენაირი ის არის, ხო? სინაზე გადასვლობისას და ცირკულირება. How me вообще маცხენაზე მაგდომი და აბსოლუტურად მესეგრება რაც პრავა
ეს არის მცირე სტატისტიკა სხვა პროგრამული ენების. ანუ რამდენად არც თუ ისე ზუსტი სტატისტიკა თან ცოტა ძველია. ანუ მოკლედ ამით იმის რომ მინდოდა რომ თვითონ პროგრამული სლაიდი? ხო, რა თქმა უნდა. ეს ალბათ ამერიკისა არის, ეს საქართველოსი არა. საქართველოს სამართლობრივ შეიძლება. ხო, ანუ ამით იმის თქმა მინდოდა რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სფერო და პროფესია, რომელიც თითქმის ყველას სჭირდება, ყველა კომპანიას სჭირდება, რაღაც მაღაზიები რო არის, ხა იქაც ბუტკები რო არის, იქაც კი ეს აპარატები დაიგეს და ეს კამერით ატარებენ ხოლმე და ამ ყველაფერს სჭირდება მოვლა და დაწერა და განვითარება და ასე შემდეგ. ნუ მომავლის პროფესია მოკლედ, ხო? და ეხლა გადავიდეთ Scratch-ზე. მოკლედ ეს არის საიტი, რომელიც გააკეთეს მასაჩუსეტსის კომპიუტერული პროგრამირების სტუდენტებმა და ამ Scratch-ს როგორც საგანს სწავლობენ ნიუტონის სკოლაში, სადაც მე-9 კლასამდე ბავშვები თუ მე-7 კლასამდე ბავშვები და ასევე ძალიან ბევრი კიდე სკოლაში ამერიკაში. მოკლედ ეს არის საიტი, სადაც შეგიძლია გააკეთო თამაშები და პროგრამები კოდის დაწერის გარეშე. აი, რო შეხვალ თვითონ საიტზე create-ს დააწვევი. გეტყვის რომ Adobe მინდაო და მე იპოვის რომ Adobe მაქვს. უნდა გაიშვა. აი, მოკლედ კატაა ძალიან ჩვეულებრივი. ან არა ჩვეულებრივი, ეხლა ნახავთ. და აი შუა სვეტში გვაქვს მოკლედ მოქმედებები. ანუ არის ეს მოქმედებები დაყოფილი რამდენიმე კატეგორიად. ანუ არის motion, არის მოძრაობა, თუ ქცევა თუ რა არის? მოძრაობა, ხო? ხო. ანუ შეგვიძლია ეს კატა ავამოძრაოთ რაღაც კონკრეტული ბლოკების საშუალებით, ან ნუ აქ არის მოკლედ რაღაცა თქვას, ან რაღაცა ხმა გამოსცეს, ან რაღაცები დაეწეროს და ასე შემდეგ. კიდევ გვაქვს ხმები ცალკე, რომ რა ხმა შეუძლია გამოსცეს და როდის შეუძლია გამოსცეს. pen კალამია, მაგრამ აქ რა არის, ნუ ნახოთ მე მოქმედებებში. ივენთები არის, რომ რაღაცა სიტყვაზე რის შემდეგ რა მოხდეს, ან რაღაცა ღილაკზე დაჭერის შემდეგ რა მოხდეს და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს კონტროლი, ეს არის რომ სიტყვაზე მოიცადოს ერთი წამი, ან გაამეოროს ადჯერ, ან სულ გაამეოროს, ან გაამეოროს მანამდე სანამ რაღაც და ასე შემდეგ. ეხლა ამ ნაწილის სხვაობას ყველაზე მეტად დააკავშირეთ კოდის წერის დროს გამოყენებულ კომპონენტებთან. ხო, ზუსტად იგივე რაღაცებია. repeat 10 არის, ხო. როგორ? ხო, ჩვეულებრივი ციკლი არის, ან for ან while, რომელიც ადჯერ დატრიალდება, ხო? ანუ ეს ნახეთ როგორ ტიპი არის, ამაში ჩასმულ ბლოკებს გაამეორებს ადჯერ. ხო? კიდე არის forever, ანუ ნიშნავს რომ სულ გაამეოროს და არ გაჩერდეს. if რაღაცა then რაღაცა არის რომ სანამ აი უბრალოდ თუ რაღაცა მოხდა, მაშინ გააკეთე ეს. sensing არის რაღაცას როცა შეეხება, რაღაცა ღილაკს როცა დააწვევი და ასე შემდეგ. ოპერატორები არის ის რაც შეიძლება if-ში, მაგალითად თუ რაღაცასთან შეხებას ამ ეს კატა თუ რაღაცა შეეხება და ამასთან შეხება თუ ვითვლი მე შემიძლია დავითვალო თუ ამ რაღაცას ამდენჯერ შეეხო, მაშინ რაღაცა. ნუ ძალიან ბევრი რაღაცაა, ხო? ჩავსვათ რაღაცებში. ხო, და ეს more ბლოკი შეიძლება შემთხვევით შექმნა ბლოკი, რომელიც ჯერჯერობით არ გჭირდება. ეხლა ნახე, ივენთებიდან ავიღებ ამ მწვანე დროშის ღილაკის დაჭერას, მწვანე დროშაზე დაჭერას. და კონტროლიდან ავიღებ 10 ჯერ გაამეოროს. და ნახეთ, ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე რა არის. ანუ როცა აი ავიღე მეორე ბლოკი, ხო? ნუ ერთი რაც შევამჩნიეთ, რომ ამ ივენთის ბლოკს, ანუ სადაც წერია, როცა დააწვევა მწვანე დროშას, ზევიდან არ აქვს, ნუ ზევით ესეთი ამბურცული ის აქვს, ხო? ანუ არაფერში არ ჯდება, ხო? მაგრამ ქვევიდან აქვს ესეთი პატარა ფეხი, რომელიც შეგვიძლია ჩასვა ნებისმიერ სხვა ბლოკში, რომელსაც აქვს ამ ფეხის ჩასასვლელი. ანუ ლეგო კი არა და პაზლის ტიპის რაღაცაა, ხო?
და ლოგიკურად პატარა ბავშვებიც იმის გარდა რომ ვერ ხვდებიან მოკლედ რა არის შემდეგ შეიძლება მიდიოდეს, აი ამ პატარა ფეხით და მასში ჩასასმელი სხვა ბლოკით ხვდებიან რომ რის შემდეგ შეიძლება რა წამოვიდეს, ხო? ანუ ამას რომ მიიტან ესე თეთრდება და რო აუშვებ შემდეგ თავისით ხტება. ხო? ანუ ეხლა აქ რა კოდი მიწერია, აბა? ნუ კოდი არ მიწერია, რა აი კოდის ენაზე რომ გადავთარგმნოთ, რა მაქვს ბლოკება დაღებული. როცა დაასრულა ოღონდ რა გამეორო საჯერ ჯერ არ მიწერია. ამიტომ ავდგები და ჩავსვავ ხმის გამოცემის ბლოკს აი ამის შუაში. მე ხა უკვე კოდი გადაკეთდა როგორ რომ ამას რომ დააწება 10 ჯერ გამოსცეს ხმა ის რა ქვია, კნავილი კი არა, რაცაც კატა ამბობს ხო. აი ნახეთ ახლა რო დააკვირდეთ, ანუ რეალურად 10 ჯერ არ გამოსცა, ხო? რატო? იმიტომ რომ ანუ ეს 10-ვე ხმის გამოცემა დაიწყო ერთდროულად. და ამიტომ ერთ ხმად გამოვიდა. მე შემილია აქ ივენთებში, კი არა და კონტროლებში უთხრა რომ მოიცადე ერთი წამი. ნახე ხა? ანუ ერთი წამი მოიცდის, გააკეთეს. ერთსა ერთ წამი მოიცდის, მივხვდით ხო? ნუ ეხლა ეს არ ჯერიზაა. და ანუ კოდის მუშაობა იყო ესე, ანუ დავაწყე წამებიდან შევიდა აქ. ეუბნება რომ გაიმეორე 10 ჯერ. მე შევიდა შიგნით. ჯერ ეუბნება რომ მოიცადე ერთი წამი. მე გამოიწი ხმა. ბოლოს ჩამოვიდა აქ ის არის, ისევ ავიდა მალო. მე დაიწყო ისევ ახრიდან და 10 ჯერიზავს ამას, ხო? და ეს ციკლი გავს for each and force and whiles, ხო? ანუ მე რო ვისწავლით შიშებში მაგას ამ დღეს. მივხვდით მოკლედ. და მოკლედ ასე შეგვიძლია გავაკეთოთ კიდევ ბევრი რაღაც. მაგალითად, უთხრათ რომ როცა შეეხება მაუსის პოინტერი ამ კატას, ოღონდ ეს კიდევ forever-ში უნდა ჩავსვათ, როგორც მახსოვს. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ სულ აკონტროლე და როცა შეეხება ეს ანუ ეს მაუსის პოინტერი კატას 10 ჯერ გამოეცი ხმა. აბა დავუწყოთ. ჯერ არაფერი არ ხდება და რო შეეხება, მოკლედ მივხვდით, ხო? ეწევს 10 ჯერ ხმის გამოცემას. მოკლედ ამ საიტზე არის გაკეთებული ძალიან ბევრი თამაში. ხო. ანუ ძალიან ბევრი თამაში და ანიმაციაა გაკეთებული. აბა ის ნახეთ. და შეგიძლიათ ამ ყველა აპლიკაციის და პროგრამის უხეშად რო ვთქვათ, ნახვა. Be sure to check your content. ნახეთ, ამით კამერას ვატრიალებ. Arrow keys to look. ამით ხტები. მაგრამ რითი უნდა და იმ და იმით დავდივარ. всё, წავედი. გაუსვლელი თამაში არის. იგვე რა ხტები ვერასდროს. ნუ კაი, მოკლედ. აქ insights-ს რომ დააკლიკავ, შეგიძლიათ ამ კოდის ნახვა. აუ. მე მგონი რა ტყუილად უწერია ამას, რაღაც ABS, რაღაცები დათვლილი რა. ის კოორდინატები. Define text. მოკლედ თელი ამბებია. ანუ ასეთი რთული რაღაცების გაკეთება შეგიძლიათ. და თქვენი დავალება იქნება, რომ გააკეთოთ რაიმე მარტივი თამაშიან ანიმაცია აი ამ საიტზე. ხო? ამ მაგ საიტზე რომ გააკეთებთ თამაშს ან რაღაცას, ნახეთ, როგორ შეგიძლიათ შემდეგ მე მაჩვენოთ ან გამომიგზავნოთ, როგორ უნდა გააკეთოთ. ანუ ამ ფაილს დააკლიკავთ და აქ არის download to your computer, ხო? აქ რაღაცა SB2 ფორმატით იწერს, სახელს დაარქვათ და გადმოიწერთ კომპიუტერში. მე კომპიუტერში ვერ გახსნით, თუ მოგინდებათ რომ ისე ვნახოთ თქვენი თამაში, ფაილში upload from computer იყო და აქ ვატვირთოთ იმ SB2 ფაილს. აი ამის. ხო. როგორ? ჩამოტვირთო და მიგიმიკრო ვაგიტოს და შენ. კი.
არა, გაჩვენებთ როგორ და რანაირად იზავთ მაგ ყველაფერს ცოტა ბოლოსკენ. ან თუ მინდათ მოდი ახლა კლასრუმი შევქმნათ. ბარ. ესე იგი, პროგრამირება, ვიცით რაცა ყველამ და უმეტესობამ და გავიგებთ რომ კიდე ის არ მითქვა Java ძალიან გავს C# და C# გავს ამავდროულად Java-ს, ხო? და კიდე 96-ში შეიქმნა პროექტები. კი არა, 96-ში შეიქმნა პროექტები Java და მე შეიქმნა C#. ორეთ ერთში, ან ორში ალმოს. და მოკლედ ერთმანეთს ძალიან გავს. ან რაღაც მომენტებში დაჟე კოდს რო შეხედო, რაღაც კონკრეტულ კოდს, ხო, შეიძლება ვერც გაარჩიო და ვერც თქვა რომ C# ან Java. ხო? და კიდევ ბევრი პროგრამებისა კიდე იმით გავს ერთმანეთს, რომ ერთნაირი კომპონენტებია ყველგან. ხო, რაღაც ერთნაირად სხვადასხვანაირი სინტაქსი აქვს ამ პროგრამების ენებს, ხო? ანუ სინტაქსი არის წერის წესები. ხო, ზოგან ესე უნდა დაწერო კოდი, ზოგან ისე უნდა დაწერო კოდი, მაგრამ რეალურად ბევრი კომპონენტი მეორდება ყველა პროგრამის ენაში, თითქმის. მაგალითად, აბსოლუტურად ყველგან გვაქვს ცვლადი. ან ცვლადი არის ინფორმაციის შემნახველი ტიპი. ხო? ანუ ინფორმაცია შეგვიძლია აღვქვათ როგორც ტექსტი, როგორც რიცხვი, როგორც ციფრი, როგორც ასო, როგორც სიმბოლო. ხო? ანუ ცვლადი არის ტიპი, რომელშიც ამ რაღაცა ინფორმაციას ჩვენ ჩავდით. და შემდეგ გამოვიყენებთ, სადაც მოგვინდება. ხო? ანუ ინფორმაციის კონტეინერია ესე უხეშად რო ვთქვათ, ხო? გვაქვს C#-ში რამდენიმე ძირითადი ცვლადის ტიპი. ხო? ანუ ზოგან სხვანაირი ცვლადის ტიპებია, ზოგან ცვლადის ტიპები საერთოდ არ არის, მაგალითად JavaScript-ში არ არის. ხო, გვაქვს var, ესე ცვლადის ტიპი, რომელიც შეგვიძლია ნებისმიერ რაღაცის ჩადება. ხო? და მაგალითად C#-ში გვაქვს 5 ძირითადი ცვლადის ტიპი. ესენი არის int, double, char, string და bool. ეხლა თითოეული რა არის? int ტიპის ცვლადი გამოიყენება მთელი რიცხვების დასამახსოვრებლად. ანუ ჩვენ შეგვიძლია int ტიპის ცვლადში დავამახსოვროთ მთელი რიცხვი. მთელი რიცხვი ან როგორიცაა 10, 7, 11, 3, 22 მთელი რიცხვი. double ტიპის ცვლადში შეგვიძლია დავამახსოვროთ 10 წილადები. ცოტა მძიმიანებს ეძახიან კიდე პროგრამების სამი შეიძლება შევხვდეთ და უბრალოდ რო იწოდეთ. ხო, ანუ 19.2, 10.1 და ასე შემდეგ. ხო? ასევე შეგვიძლია დავამახსოვროთ double ტიპის ცვლადში მთელი რიცხვი bits. ანუ რიცხვი 10 შეგვიძლია double ტიპის ცვლადში დავამახსოვროთ. და მე გეტყვით რა განსხვავება. შეიძლება თქვენ თვითონ იქ და გეცნობათ. Char არის ცვლადის ტიპი ერთი ცალის სიმბოლოსთვის. ანუ არის სიტყვაზე სიმბოლო A, სიმბოლო რეშოტკა, სიმბოლო B დიდი პატარა მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ერთი ცალის სიმბოლო თუ მინდა სამი დავამახსოვროთ, შეგვიძლია დავამახსოვროთ char-ში. String-ი არის ცვლადის ტიპი ტექსტუალური ტიპის ინფორმაციისთვის. ეს ტექსტი შეიძლება იყოს ერთი სიმბოლოიანი, ან მთლიანი ვერცხლოვანი. ან შეგვიძლია პრაბელი დავამახსოვროთ უბრალოდ. ხო? ეს პრაბელი როგორც სიმბოლო. ან შეგვიძლია საერთოდ ცარიელი string-ი გავაკეთოთ, ხო? არაფერი სიმბოლოში ვიწრო არ იყოს, უბრალოდ ორი ძალით ჭალო. და ასე შემდეგ. და bool-ი არის სიმბოლო, სადაც დავამახსოვრებთ მხოლოდ ორნაირი ტიპის ცვლადს, true-ს ან false. ანუ ერთს ან nulls. true არის ჭეშმარიტია, false არის არ ჭეშმარიტია, ანუ იქ რიცხვს და რაღაცებს ვერ ჩავწერთ. რაში გამოვიყენება, მე ჩვენ თვითონ ნახავთ. ეხლა აქ მარჯვენა მხარეს არის თვითონ ამ ცვლადის შექმნის, ანუ გამოცხადების მაგალითები. ეს უკვე არის C# დაწერილი კოდი ჩვეულებრივ. როგორც ხედავთ, ყველა ბრძანების ბოლოში არის წერტილმძიმე. წერტილმძიმე C#-ში არის ბრძანების დასასრული და წერტილმძიმე თუ არ დაუწეროთ, Visual Studio გაგისვამთ წითელ ხაზს და გეტყვით, რომ აქ სადღაც წერტილმძიმე გაკლია, იმიტომ რომ ვერ ხვდები, ანუ ამ წერტილმძიმით თქვენ ერთ ბრძანებას ასრულებთ. ეს ახლა ის ბრძანება სიტყვებით რომ გავახმოვანთ, როგორი რა იქნება, რა უთხარ კომპიუტერს. ანუ უთხარ რომ შევიქმნით ცვლადი, იმას ახლა დავაყრი count-ი და shift ჩაწერე რიცხვის ამ. მიანიჭე ამ ცვლადს რიცხვის ამ. ხო? ანუ ორი ტოლობა არის მინიჭება. ანუ სადღაც მეხსიერებაში გაკეთდა, გამოვიყო სპეციალური უჯრა, რომელსაც დაეყო count-ი და ამ უჯრაში ჩაიწერა რიცხვის ამ. ხო? ანუ სრული არაფერი არ არის. შემდეგ უთხარ რომ გამიგეთ double ტიპის ცვლადი weight და იქ დაიმახსოვრე 95 და ასე შემდეგ.
წერა თქვი რომ int და ანუ int ტიპის რიცხვები შემიძლია ჩავწერო დაფში ცოლ, ხო? და განსხვავება რა არისო? ვინმე კი არ და გეცნობათ. ხო, მეხსიერება მეტი, ხო? წერა რა ვთქვი რომ მეხსიერებაში უჯრა გამოიყო, მეთქი იმ უჯრას რაღაც კონკრეტული წონა ხო აქვს მეხსიერების ხო იკავებს. int ტიპის შემთხვევაში ის უჯრა, ან count-ი სიტყვაზე ამ შემთხვევაში იკავებს 4 bytes. ხო? ხო, double ტიპის შემთხვევაში იკავებს 8 bytes, ორჯერ მეტს. ხო? ამიტომ თუ ჩვენ ავდგებით და ყველა int ტიპის რიცხვს დაფში ჩავწერთ, უბრალოდ ტყუილად გავავსებთ ორჯერ მეტ მეხსიერებას, ხო? ყველანაირი მიზეზის გარეშე. char ტიპის სიმბოლო იკავებს 1 bytes. ამას string-ი რამდენს იკავებს? მაგას არ აქვს. ხო, არ აქვს გასაზრდელი, ესე გრუპად რო ავიღოთ, რამდენი სიმბოლოც არის, ну, დაახლოებით იმდენ bytes იკავებს, ხო? ну, გასაზრდელი არ არის, სწორად თქვი შენ. და bool-იც იკავებს 1 bytes. ან true or false, ხო, ან ჭეშმარიტი, ან არ ჭეშმარიტი, რაღაც კონკრეტული პირობი. შეგვიძლია ამ ცვლადებზე ვაწარმოოთ მოქმედებები სიტყვაზე. ავიღოთ ერთი ტიპის ცვლადი, ისა int ტიპის ცვლადი, რომელშიც დავამახსოვროთ რიცხვ 1-ს, შემდეგ ავიღოთ მეორე int ტიპის ცვლადი, რომელსაც სხვა სახელი ექნება და იქ უკვე დავამახსოვრებთ იმ პირველ ცვლადს დამატებული რიცხვი 2. და რა გამოვა ეს ნამში, რა ჩაიწერება? რიცხვი 3. ხო, ანუ პირველში თუ იყო 1 და მე იმ 1-ს დავამატეთ 2 და ჩაიწერება რიცხვი 3. ანუ ჩვენ მათემატიკური ოპერაციები შეგვიძლია ვაკეთოთ, ხო? int ტიპის რიცხვებზე. ასევე string ტიპზე შეგვიძლია მათემატიკური ოპერაციების კეთება, სიტყვას თუ სიტყვა მივუმატოთ, რა გამოვა? ორივე სიტყვა. ვაში. ხო, ანუ ხო, ორი სიტყვის უბრალოდ ერთმანეთს მიეწევება, ხო, მეტი არ არის. სიტყვას გამოვაკლებთ. ვერა, ვერც გავყოფთ, ვერც გავამრავლებთ, ხო, უბრალოდ string-ზე შეგვიძლია მხოლოდ მივუმატოთ, ხო? კიდე რამე ხო შეგვიძლია? წავიცი. ბიტები უნდა წავწერთ. არის კიდე double, ხო? ეხლა ნახეთ აქ ორნაირი მაგალითი, ანუ შემიძლია რომ მე მოგით აი ეს კოდი გაახმოვანოს ვინმე, უბრალოდ თქვას რა წერია. ანუ ის კი არა რომ ინტერფეისს ვერ ვკითხულობ, ანუ რა ხდება? ანუ გამოვაცხადე ცვლადი F-ნამი, რომელშიც ჩავიდეთ 1, მე გამოვაცხადე ცვლადი S-ნამი და მაგას მივანიჭებ პირველ გამოცხადებული ცვლად პლუს 2. აი აქ ცოტა სხვანაირად მიწერია, ნახეთ? ანუ ერთი ხაზის საშუალებით გამოცხადებულ მაქვს 2 ცვლადი. ხო? ანუ შემიძლია ისეც დავწერო, ანუ ერთ ხაზზე ერთი ცვლადი გამოვაცხადო და მეორე ხაზზე მეორე ცვლადი გამოვაცხადოთ შემიძლია. და შემიძლია კიდე რომ ერთ ხაზზე გამოვაცხადო ყველა ცვლადი, რომელიც არის ამ ტიპის. ეხლა აქ რა მიწერია? გამოვაცხადე double ტიპის ცვლადი, სადაც დავამახსოვრე რიცხვი 2.2 და ძიმის შემდეგ მიწერია რომ ანუ ეს მეორე ცვლადი გამოვაცხადე, როგორც იგივე ტიპის. და იქ დავამახსოვრე 1.3. მერე გავაკეთე მესამე ცვლადი, რომელსაც დავარქვი 3, ანუ ჯამი და 3 და შევკრიბე პირველ ცვლადს პლუს მეორე ცვლადი და დავამახსოვრე და შიგნით რიცხვი 3.5. ეს წანები რა არის გეტყვი? სახელები ცვლადებს არ შეიძლება რომ ერთ და იგივე სახელის ორი ცვლადი გქონდეს. და ასევე C# არის case sensitive, ნიშნავს რომ ანუ ნიშნავს რომ დიდი და პატარა სო არის მისთვის სხვადასხვა. ანუ ერთ შეგვიძლია დაარქვა F-ნამი S და მეორე სო შეგვიძლია დაარქვა F-ნამი როგორც n რო პატარა იყოს. ორი განსხვავებული ცვლადი იქნება მაგისთვის ამ ერთ იგივე არის. ეხლა ის მწვანე ხაზები რა ვიყო. ანუ ჩვენ რო კოდის წერას დავიწყებთ, შეგვიძლია ვაკეთოთ კომენტარებს. კომენტარები არის დეველოპერებისთვის და არ არის მომხმარებლებისთვის. ანუ რას ნიშნავს? შეგვიძლია ჩვენ აი ორი ცალი სლეშით გავაკეთოთ რომელიმე ხაზი, უბრალოდ დავწეროთ კოდის სადღაც შუაში ეს ორი სლეში და მე დავწეროთ რაიმე ტექსტი. ეს რატო გამოიყენება? ესე იგი, შენ როცა დაწერ კოდს, შენსავე კოდში შეიძლება ერთი კვირის მერე დაიკარგო. უბრალოდ ვერ მიხვდე სად რა გეწერა და რატო გეწერა. შენ თუ გააკეთებ კომენტარებს, ისევ შენთვის გააკეთებ, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ ფუნქციონალს რასაც შემდეგ დაწერ. შეგიძლია დავწერო კომენტარი და დაწერო იმ კომენტარში, აქ ამ და ამ ადგილზე ვაკეთებ ამას და ამას. ხო? ან რაღაცა ცვლად თუ გამოვაცხადებ, ზევით დააწერ ეს ცვლადი რისთვის გამოვაცხადე. ხო? რომ მე უფრო მარტივი იყოს შენ კოდში გაყოლო. ასევე კომენტარები ძალიან კარგია თუ შენ მუშაობ პროექტზე და შემდეგ ვიღაცას უნდა მისცე ის პროექტი და იმ უნდა გააგზავნოს მუშაობა, ხო? იმიტომ რომ შენ შეგიძლია იმ ადამიანთან ვერბალური კავშირის გარეშე კოდშივე დაუწერო, აქ ვაკეთებ ამას, აქ ვაკეთებ ამას, აქ ვაკეთებ და იმან მერე
ну აი მას მე არა უხსნა რომ აი აქ ამოსვაკეთებ და აქ ამოსვაკეთებ და ასე შემდეგ, ხო? შეიძლება იმას შემდეგ შენ კოდზე სჭირდება რაღაცის დაშენება. და შენ კოდში რაც გიწერია, იმ რაღაცა ფუნქციონალის გამოყენება სჭირდება მე იმას. ხო? აი შეიძლება რამდენი გაგიადია შენი და ძალიან გამირთულდა, იმიტომ რომ კომენტარები საერთოდ ხო, ანუ რო ყოფილიყო კომენტარები, უფრო გამოიადვილდებოდა, ხო? და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაცაა და ამას მე ვიტყვი, და ხო, ორნაირი კომენტარები გვაქვს, ანუ ორი სლეში არის, ერთი ხაზი და აი სლეში ფიფქი და მე შეიძლება რამდენი ხაზიც მინდა დაწერო და მე ფიფქი სლეშით ხურავ კომენტარის ბლოკს, ხო? კომენტარი კომპილაციის დროს უგულებელ ყოფილია. ანუ შენ რო რაღაცა დიდი კოდი დაწერო და მე ამ კოდის ერთ-ერთი ხაზი დააკომენტარო, იმ ხაზს უბრალოდ კომპილაციის დროს აღარ შეასრულებს. ხო, დაინახე კომენტარია და დაიკიდებს. და გადახდება გაგზავნებს შემდეგი ხაზების შესრულებას პროცესორში. ხო? ხო, ეს კომენტარების კარგი ისაა, რომ ჩვენ რო ვაკეთებ ხოლმე სულს რაღაცას, როცა XML-ში ვაკომენტირებ და მე თვითონ აგენერირებს დოკუმენტაცია. რას აქვს კარგი ვარქვი? Visual Studio-ს. ხო. XML-ში დოკუმენტს აკეთებ კოდის თავში და მე პირდაპირ შეგვიძლია ახსნა მის თვითონ აგენერირებს მანუალს. არ უნდა სპიქნია. ხო, აი Visual Studio-ში რო შეხვიდე კომენტი რო აიღო ფუნქციის ავტომატურად გიწევს ფუნქციის სახეს, ფუნქციონალს ჩაწერ თვითონ და სერვისს სხვა სურვაძლევ ან იგივე სერვისს ხო აკეთებ, დოკუმენტს აგენერირებ და ყველაფერი კლასები რა როგორ არის, რანაირად არის, წიგნის არის PDF-ში გაძლევს. ძალიან მაგარი. მაგ სერვისებზე კიდე ძალიან მაგარი რაღაც ამოაჩინე, მე რა ის პოზე გასწავლეთ ეხლა მე კვირიცი. ანუ API-თან შეხება გექნება და API-ის დოკუმენტაციას გიკეთებს თვითონ რაღაც ინტერაქციულად თან შეგიძლია იგივე ტესტო და მოკლედ ძალიან მაგარი რაღაც ვიპოვე ეხლა ხან რა. კაი, ეხლა მოდი, ანუ მოქმედებების სტრინგებზე არის და გავხსნი ბანო Visual Studio-ს. ანუ რა ხან ყველას გიყენიათ, დარწმუნებული ვარ, ერთხელ მაინც გაგიხსნიათ. ანუ ახალი პროექტი თუ მინდა შევქმნა და იმ პროექტში მე დავუწყო კოდის წერა, აი მაქვს ამის სპეციალური ღილაკი, რომელსაც თქვენ new project და შემდეგ უნდა ავირჩიო ენა, რომელზეც მინდა რომ ჩემი პროექტი გავაკეთო. ეს ჩემი კომპიუტერია ის. ნუ არც ისე მსუბუქია. ანუ Visual C#-ს ანუ ავირჩევ აქედან, ანუ C#-ზე მინდა რაღაცების კეთება და შემდეგ აქედან შემიძლია უკვე პლატფორმის მიხედვით ჩავფილტრო, მაგრამ ეგ უკვე მონიშნული არის, მე ავირჩევ ახლა console applications. ანუ ჩვენ პროექტებს გავაკეთებთ, კონსოლი ყველა მიცით ხო რა? აი შავი ფანჯარა, ჰა? ხო, შავი ფანჯარა ჰაკერებისთვის. ხო, თეთრი ასოებით რო წერია, იმ ანუ მოკლედ კონსოლური აპლიკაცია რატო ქვია? ანუ ყველაფერს რასაც ჩვენ გავაკეთებთ და ურთიერთობა გვექნება კომპიუტერთან, ანუ ეს ურთიერთობა იქნება კონსოლის გავლით, ხო? ანუ ჩვენ თუ რაღაცა ინფორმაციის შეტანა მოგვინდება კოდში გავაკეთებთ კონსოლით და თუ შემდეგ რაღაცა ინფორმაციის დაბეჭდვა ან გამოტანა მოგვინდება უკან მომხმარებლისთვის, ანუ ჩვენთვის, ამასაც გავაკეთებთ კონსოლით. ანუ კონსოლი იქნება ჩვენი შუამავალი ჩვენსა და კომპიუტერს შორის, ხო? და ამ კონსოლს ვერ გავწდებით. კონსოლურ აპლიკაციაში. არის კიდე სხვადასხვა ტიპის აპლიკაციები, მე თუ დრო დაგვრჩა Windows Forms-საც შევეხებ. აი აქ არის ASP.NET, ხო? ამას მე ASP-ზე გავივიდე და ასე შემდეგ. მოკლედ გავხსნით ამ კონსოლურ აპლიკაციას და ვნახავთ, რომ შიგნით უკვე რაღაცები წერია. მიუხედავად იმისა, რომ მე ვუთხარი, რომ ცარიელი გამიხსენე მეთქი. ხო, ესენი რა წერია, ამას ვიტყვი შემდეგზე ან იმის შემდეგზე. უბრალოდ ეხლა ჩვენთვის რაც არის საინტერესო, მოკლედ ზევით რაღაც using-ები წერია, ან მოდი ბარემ ახლა ვიტყვი. მოკლედ ზევით რაღაც using-ები წერია. ნუ რაღაცები წავშალ როგორც ხედავთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით დღეს ეს არ დაგჭირდება, გეტყვით ეს using-ები რა იყო. ეს სისტემი და აქვევით რაც ეწერა, system collection, generic, link, text და ასე შემდეგ არის ის ბიბლიოთეკები, რომელიც არის იმ .NET framework-ში. და ამ ბიბლიოთეკებში წერია ჩვენ რა კომპონენტებსაც გამოვიყენებთ, იმ კომპონენტების აღწერები. ანუ უბრალოდ რას აკეთებს და რა არის წერია იქ. და თუ ჩვენ ეს using სისტემი არ ჩავთეთ აქ
მაშინ იმ კომპონენტებს ვერ გამოვიყენებ. თუ დავწერ უბრალოდ მეთქვის რომ არ ვიცი რა არის. ხო, აი გაჩვენებთ კიდე რა და როგორ. ამიტომ ეხლა ამ ზედმეტ რაღაცებს წავშლით, ჯერჯერობით ხოლმე სისტემა დაგჭირდება. ეხლა რა არის namespace? ეხლა ცოტა უხეშად დავხსნი და მე თქვენთან და მე დამატებით კიდე აგიხსნე, მე თქვენთანაც მიხვდებით რა არის. ანუ namespace არის უბრალოდ ჩვენი დაწერილი კოდის რაღაც კონკრეტულ ღობეში მოქცევის საშუალო, ხო? ანუ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ სხვა namespace-იც. ხო? და ამ ორ namespace-ს ერთმანეთთან ცდომა არ აქვს. ანუ ჩვენ რასაც დავწერთ იქით, ეს აქეთ არ ჩანს. ხო? ანუ ამით რა შეგვიძლია გავაკეთოთ? შეგვიძლია გავაკეთოთ კლასი, რომელსაც ქვია იგივე სახელი. და უკვე პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ ის namespace-ი ვერ ხედავს რა ხდება დაბლა და დაბლა ვერ ხედავს რა ხდება კიდე ზევითი. ჩვენ რო namespace-ები, ანუ არ გამოვყოთ და წარმოვიდგინე class პროგრამის შექმნა მომინდეს ისევ ზედა namespace-ში, ხო, ნახე რა errors ამომიგდებს. ანუ რო დაველოდო. იკაი გავბილდოთ. ამომიგდებს errors, რომ console application 41 უკვე შეიცავს აღწერას, რომლის სახელიც არის პროგრამა. ანუ ესე იგი ორ ერთ და იგივე სახელის სვლაც კლას და ასე შემდეგ ვერ გავაკეთებთ, ხო? მაგრამ მე ამ პრობლემას ჭრი თუ ავიღებ სხვა namespace. ანუ თუ მე სხვა namespace-ში დავწერ იგივეს, უკვე პრობლემა აღარ იქნება. ამას მიხვდით. ხო? კაი, ესე იგი namespace-ები კარგია მაშინ, როცა ერთ და იგივე კოდზე მუშაობს რამდენიმე პიროვნება. შეუძლია ყველამ თავის namespace-ი გააკეთოს და თავის namespace-ში წეროს ყველამ თავის კოდი. ეს ანუ კარგი იქნება რატო? იმიტომ რომ ჯერ იმისგან იმ რისკი აღარ იქნება იმის რომ შეიძლება იგივე სახელის ცვლადი გამოაცხადო, რაც იმ სხვას ჰქონდა და შენ გააკეთო რაღაცა კლასი ან რაღაცა ცვლადი, რომელიც იქაც წერია და იგივე სახელიც გააკეთო, შენ და პრობლემა არ იქნება და ნუ რაღაცა შემოსაზრო ხო შენ კოდს და რაღაც შენ დაწერილი კოდი ერთ namespace-ში იქნება და მე შეგიძლიათ რომ ერთ namespace-დან მეორე namespace მიწვდეთ თუ დაგჭირდათ namespace-ის სახელის გავაკეთეთ. ნუ ჯერჯერობით ჩვენ არ გჭირდება, ამიტომ ამაზე დიდხანს აღარ გავჩერდებით. ეხლა რა არის კლასი? ანუ კლასი ესე მარტივად ვერ გეტყვით რა არის, შემდეგზე ავხსნით, შემდეგზე ან იმის შემდეგზე. ანუ C# არის ობიექტზე ორიენტირებული პროგრამების ენა. ეს ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც ჩვენ დავწერთ, უნდა დაიწეროს ობიექტში. და ეს ობიექტი ჩვენ შემთხვევაში არის კლასი. ანუ ყველაფერს ჩვენ დავწერთ კლასებში, კლასის გარეთ ვერაფერს ვერ დავწერთ. კლასი რა არის, ამას შემდეგ გეტყვით. და დეფოლტად გამიკეთ ამან კლასი პროგრამა და დაარქვა პროგრამი და ამ კლას პროგრამში ჩვენ დავწერთ ჩვენ კოდს. ხო? და static void main არის მეთოდი, ესეც ახალი სიტყვა თქვენთვის, უმეტესობისთვის ალბათ და ეს მეთოდი არის ცენტრალური გამშვები მეთოდი ამ ჩემი პროექტის. ეს ნიშნავს იმას, რომ მე აი ამ მეთოდში უნდა დავწერო ყველაფერი ის, რაც მინდა რომ შემდეგ გაეშვას, შესრულდეს და პროცესორმა გააკეთოს. თუ რამეს დავწერ ამის გარეთ, ნუ ჯერ ერთი errors ამომიგდებს, ყველაფერს თავის ის უნდა სტილი და ცოდნა უნდა, სინტაქს, რასაც მე თქვენთან ისწავლით და თუ მე main-ში რამე არ დავწერე, ის უბრალოდ გაშვების დროს არ გაეშვა. ხო, ანუ კომპილერი პირველი რასაც აკეთებს, რომ გავუშვებ ამ კოდს, შედის void main-ში და რაც წერია იმას ასრულებს. ანუ C#-თან ვისაც შეხება გქონიათ, ეხლა რაც ვილაპარაკე, ვინმესთვის უცხო ხო არ იყო? არა, ხო, რა თქმა უნდა. ხო. კაი. თუ რამე კითხვები გექნებათ, ვინც რამეს ვერ გაიგებთ, ანუ ამ ეხლა რაც ვილაპარაკე, ამას კიდე დეტალურად დავხსნი, ეხლა უბრალოდ ზოგადად გადავირბინე, მე შეგიძლიათ კიდე კითხვები ეხლა შემიძლია. კლასებში უნდა დაიწეროთ. აი კლასებიდან ჩაიყარა შემდეგ main-ში. არა, ნახე, ანუ არის შექმნილი კლას პროგრამა და ამ პროგრამში კიდე არის შექმნილი static void main. ანუ მეთოდი შედის კლასში. და მეთოდში ვწერ, ამ მეთოდში ვწერ იმ კოდს, რაც უნდა გაეშვას. შემდეგ მე შემიძლია გავაკეთო სხვა კლასი, იმას რაღაც სხვა მეთოდი გავუკეთო და იმ მეთოდში კიდე რაღაც კოდი დავწერო. უბრალოდ static void main-ი ერთ პროექტში უნდა იყოს ერთი. ანუ არ შეიძლება რომ ერთ პროექტში იყოს ორი main-ი. ანუ გამშვები მეთოდი უნდა იყოს ერთი. ანუ მოკლედ ეს არის რაღაცა ტიპი, წამიგნე რაღაცა ტიპი არის დახურული, რომელშიც რაღაცებს რო ვაკეთებ კომპილერი რასაც რო შემოდის ამ ჩემ პროექტში, ხო? პირველი რაც აკეთებს, იმ რაღაცაში შედის და იქ რა წერია იმას უშვებს.
და არ შეიძლება რომ ესეთი რაღაცა ორი იყოს, იმიტომ რომ მე კომპილერი ვეღარ მიხდება სანამ შევიდეს აქეთ თუ იქით. ხო? ამიტომ გამშვები მეთოდი უნდა იყოს ერთი. ანუ ერთი გექნება რაღაც სხვა namespace სადაც გექნება გამშვები მეთოდი და იმ გამშვები მეთოდში რასაც მოგინდება იმას გავუშვებ რა. ნუ რაც დაგჭირდება რომ გაუშვა, ხო, იმ მეთოდში ჩაწერ იმ კოდს. ხო, ანუ ამაზე ახლა დიდხანს ნუ დაფიქრდებით, მე დეტალურად კიდე ყველაფერს გავუკეთეთ. ხო, მოკლედ ახლა წეგანაც გავიარეთ, ანუ დავწეროთ ესეთი კოდი, ანუ ავიღოთ ორი ცალი int ტიპის ვთვლადი, ერთი იყოს number 1, რომელიც იქნება 2 სტოლი და მეორე იყოს number 2, რომელიც იქნება 3 სტოლი. ხო, ანუ რთული არაფერი არ დამიწერია, უბრალოდ ორი ცვალი გამოვაცხადე. ეხლა რაზე გამისვა ხაზი? მწვანე ხაზი გავუსვათ და შემდეგ რომ მივიტან მაუსს ზედა ხაზზე, მიწერს რომ number 1-ო გამოცხადებულია, მაგრამ ჯერ არ გამოგიყენებიაო. ეს მწვანე ხაზი არ არის საშიში, ეს არის warning-ი, კი არა და warning-იც არ არის მე მგონი. რაც საგეშენებელი. როგორ? გამოუყენებელი. ხო, ანუ warning-ი არ არის, ეს არის საგეშენ, ხო. warning-ია, warning-ი, ბოდიში. ისე რომ ჩემთან რა COVID-ის რა ჩანს? ანუ ეს არის warning-ი, ანუ ეს საშიში არ არის, რომ გავუშვებთ error-ს ამოგიგდებთ, უბრალოდ გაფრთხილებთ, რომ ეს ვთვლადი შენ გამოაცხადეო, მაგრამ ჯერ არ გამოგიყენებიაო და თუ ეს warning-ი დარჩა warning-ად შენი კოდის დასრულების შემდეგ, ესე იგი გაქვს რაღაც ვთვლადი, რომელსაც არ იყენებ. და უბრალოდ მეხსიერებას აკავებ ყურადღებას, ხო? ამიტომ შეგიძლია ეს ვთვლადი უბრალოდ წაშალო, ან დააკომენტარო. და შემდეგ შემიძლია დავწერო ესეთი რაღაც. console შემდეგ წერტილი და აუმიგდებს კიდე რაღაც მეთოდებს. შემდეგ write line და ორი ცალი ფრჩხილი ანუ ერთ ფრჩხილს რო გავხსნი დახურვას თავისით დამიწერს და აქ ჩავწერო number 1 plus number 2. და ბოლოში რა თქმა უნდა წერტილი მძიმე ბრძანების დასასრული. ესე იგი Visual Studio კიდე კარგი იმითაა რომ აქვს ძალიან კარგი intelligence არის ეს რომ წერის დროს ის გთავაზობს რაღაცებს და შეგიძლია იმ სიტყვის ბოლომდე დაუწერელად ხო ეს ააკრეფინო ანუ tabs რო დავაწვევი ახლა ამიკრიფავს ამას. შემდეგ წერტილს რო დავაწვევი თვითონ თავაზობს აი ამ console class ესა და ეს მეთოდები აქვს და რომელიმეს გამოყენება ხო არ გინდაო. წერას რო იწყებ თვითონაც თავაზობს. ეხლა write line იმიტომ შემოთავაზა რომ წერან write line-ი გამოვიყენე. ანუ აკვირდება მე რაც ხშირად ვიყენებ და იმ ხშირად გამოყენებულებს ზევით ვთავაზობს. ანუ ბოლომდე წერა არასდროს არ გიწევთ ხოლმე და არც უნდა წეროთ. იმიტომ რომ ეხლა შეიძლება გადაწერის დროს ესეთ შეცდომები დავუშვათ ხოლმე რომ write line-ი კი გაიგეთ რომ write line უნდა დაწეროთ და იცით როგორ უნდა დაწეროთ და უბრალოდ პატარა ასოებით რო აკრიფოთ. ეხლა თვითონ ავტომატურად გამისწორა. ანუ ზევით რო არ დამეწერა და write line-ი რომ მე პატარა ასოებით ამაკრიფე. აი წეგან გითხარით რომ C# case sensitive-ია, ანუ ეს write line რა დაბლაწერია. ის write line-ი ზევით რა წერია არ არის. იმიტომ რომ ის არის დიდი ასოებით აკრეფილი და ეს არის პატარა ასოებით აკრეფილი. ამიტომ ეს მეთოდი არ არის და ისე ვერ გამოვიყენებთ როგორც იმ მეთოდს. ეხლა ის მეთოდი რას აკეთებს? მოკლედ ის არის ესეთი რაღაცნაირი ტიპი, ჩვეულებრივი, 5 წარმოიდგინეთ, რომელსაც ორ რაღაცას ვაძლევ, კი არა და ერთ რაღაცას ვაძლევ, რაც ფრჩხილებში წერია და ამ რაღაცას უბრალოდ კონსოლში მიბეჭდავს, მეც არაფერს არ მიკეთებს. ეხლა რა უნდა ვქნას წესით? კონტროლ-პუნქტით გავუშვებ. ანუ გაშვება ამ კოდის ხდება ეს აი გზევით არის სტარტი. ხო? მწვანე ღილა კი ამას გეტყვით მე ამას და ამას შორის განსხვავებაა და მეორე არის კიდე ამას თუ ჩამოშლით უბრალოდ აი ამ debug თუ ჩამოშლით start without debugging-ი, ანუ ორი გაშვების საშუალება. ამას შემდეგზე გეტყვით რა და როგორ რა განსხვავებაა. ანუ შეგიძლიათ გაუშვათ უბრალოდ ამ start ღილაკით, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გაუშვებს და იმ ფანჯარას გახსნის შედეგს გამომიტანს და ეგრევე დამიხურავს. ან შეგიძლია გაუშვათ controls, ანუ დავწევთ control და მე F5-ს. ანუ controls დააკლიკოთ, გეჭიროთ და შემდეგ დავაწევთ F5-ს. ხო? ეს არის debugging-ის გარეშე გაშვება. debugging-ი რა არის შემდეგზე გეტყვით, ან იმის შემდეგ. და როგორც ხედავთ, გაიხსნა კონსოლი და გამოიტანა შედეგი. ხო? შედეგი არის ის რაც წეგან, ანუ მუთხარი რომ გამომიტანე number 1-ის და number 2-ის ჯამი. და გამომიტანა მართლა მისი ჯამი. და ხო წერია press any key to continue და any key-ს რო დავაწევით, უბრალოდ continue ამისთვის არის რომ ამ კონსოლს, ანუ უბრალოდ აქამდე ხო იყო მოსული კოდი.
და console write line-მა რა ქნა, ჯამი გავმიტანა კონსოლში. მე ვეუბნები რომ დააწექი ღილაკს რომ გავაგზელო შესრულება. ღილაკს დავაწექი და იმის მერე შესრულებელი აღარაფერი აღარ არის, სიცარიელეა, ამიტომ უბრალოდ კონსოლი დამიხურა და პროგრამა მუშაობას მორჩა. ხო? მე შემიძლია ასევე რომ ავდგე და გავაკეთო მესამე ცვლადი, რომელსაც დავარქმევ 3-ს, ჯამს და აქ დავიმახსოვრ რომ number 1 plus number 2. და შემდეგ უკვე კონსოლში გამოვიტარო 3. ხო, ეხლა რა მოხდება? ისე 5 გამოვიტანს. ან 3 პლუს 5 რო დავწერო? ჰა? 10? 20 პლუს 10. გაყოფილი 2-ზე რო დავწერო? ხო, ნუ 2.5-იო და 2.5 უნდა ყოფილიყო წესით, მაგრამ ეს გაყოფა არ არის ზუსტი გაყოფა, ეს არის მთელი ნაწილის ამოღება, იმიტომ რომ შენ როცა მაშინ გამოვიტანე. შენ როცა მთელ რიცხვს გაყოფ მთელ რიცხვზე, ასე ვთქვათ, მიიღებ მთელ რიცხვს და არა 10 წლებს, ხო? ანუ მთელი 5 რო გაყო მთელ 2-ზე, მიიღებ მთელ 2-ს. რამდენჯერაც მოთავს და იმ შემთხვევაში თუ მე ყველა ცვლადი მექნებოდა დაბლი, ანუ 10 წილადი ტიპის. ხო? როცა არამთელ რიცხვს გაყოფ მთელ რიცხვზე, მაშინ არამთელი პასუხი გექნება, ამიტომ გამოვა 2.5. ან როგორც ხედავთ, დაბლმა ჩვეულებრივ ჩაიწერა შიგნით მთელი რიცხვები, ანუ პრობლემა არაფერი არ ქონია. ნუ შეგვეძლო არ დაგვეხარჯა ზედმეტი მეხსიერება და ესეთი რაღაც გქნა, რომ ანუ მთელ რიცხვს დაგვემატებინა მთელი რიცხვი, მაგრამ დაგვემახსოვრებინა არამთელ რიცხვში. ესაც უპრობლემოდ მოხდებოდა. და ეხლაც იგივე შედეგი იქნება 2.5. ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში დაბლი 2-ჯერ მეტ ადგილს იკავებს, ანუ ამ 3-ს რომ უნდა დაიკავებინა ინტის შემთხვევაში 4 ბაიტი, ეხლა იკავებს 8 ბაიტს. ანუ 8-ს რო გააკეთებ შიგ რაც ჩაწერე მნიშვნელობა არ აქვს, იკავებს რამდენიც გითხარით იმდენ ბაიტს. არა, ვაფშე არ არის ახლა პრობლემა, იმიტომ რომ ერთი ცალი ცვლადი მაქვს და ამ იმას რა ქვია, მეხსიერება ოპერატორს აქვს 2 გიგაბაიტი. და რეალურად იკავებს 4 ბაიტს, ანუ ძალიან პატარა მეხსიერებაა. მაგრამ თუ შენ ძალიან დიდ კოდს დაწერ და ძალიან ბევრ ოპერაციებს და ბევრ რაღაცებს გააკეთებ და სულ ყველგან ინტის ნაგებად დავსიხმარებ, უბრალოდ მეხსიერებას ტყუილად გავავსებ და ადრე რეალურად ეს პრობლემა იყო, იმიტომ რომ რაღაც ბაიტები და მეგაბაიტები იყო ოპერატიული. ხა 2 გიგაბაიტია და ის მხარი დისკი ვაფშე 500 გიგაბაიტია, ხო? ანუ ეხა ეს პრობლემა რეალურად დიდი პრობლემა არ არის, მაგრამ თუ შენ ამ პროგრამას ოპტიმალურად დაწერ და რეალურად კოდში ყოველთვის იმას გამოიყენებ, რაც გჭირდება და ზედმეტ მეხსიერებას ტყუილად არ დააკავებ, რო კარგია. როგორ? არ დატვირთავ, ხო, ზუსტად. ეხლა ანუ კითხვა გაგიჩნდებოდათ, რომ int-ში შემიძლია თუ არა ნებისმიერ რაოდენობის რიცხვის ჩაწერა. რეალურად int-ში ნებისმიერ რაოდენობის რიცხვის ჩაწერა არ შეგვიძლია. ანუ int იკავებს ჩვენ შემთხვევაში მხოლოდ აი ნახეთ 2 მილიარდ 127 მილიონ 483.000 კიდე რაღაცა, აქედან -2 მილიარდ 127 მილიონ 483.000 რაღაცამდე. ანუ 3 მილიარდს ვერ ჩავწერთ int-ში. იმიტომ რომ იმის საზღვრად ცდება უკვე. ეს არის 2 ხარისხად 32. იმიტომ რომ 4 ბაიტი არის 8, ისა 4 ბაიტი არის 32 ბიტი. ხო? და 32 ბიტი კიდე შეუძლია 32 ბიტმა დაიკავოს 2 ხარისხად 32 range-ში, რა მოკლედ, რიცხვები. და თუ გვინდა რომ ჩვენ გამოვიყენოთ და ჩავწეროთ შიგნით უფრო დიდი რიცხვი, ამისთვის არსებობს გეტყვით? არა, 4-ის შემდეგ არის 8 ბიტიანი int. თორსდება. uint-ი ეს დავუკიდოთ long-ი, აი long-ი. 64 ანუ ხო იყო 4 ბიტიანი, კიდე 4 ბაიტიანი int-ი არის 32 ბიტიანი. ხო, კი, სწორად გიხართ, აი 32 ბიტიანი, ხო? კიდევ მაქვს უფრო დიდი int-ი, რომელსაც ქვია long-ი. ნახეთ? რომელიც არის 64 ბიტიანი. ანუ ეს არის უკვე 8 ბაიტიანი.
ანუ ისევ ინტია, ოღონდ უკვე დიდი ინტია, 8 ბაიტიანი უკვე შეუძლია ძალიან ძველ წაიღოთ, ამ ძალიან რისკია. აი ამ ძელი ზარდება. ჩინეთის მოსახლეობის სიძველე. ხო. არა, ძალიან ბევრი არის, ესე იგი, აქ არის მილიონი, მილიარდი, მე ტრილიონი და ტრილიარდიც მე რაც ამარგე. მოკლედ, სავარაუდოდ ვერასდროს ვერ გავავსებთ ამას, ხო? ასტრონომები ძირითადად მანძილებს თუ ვერ მომავალი. ხო. შემდეგ კიდე მოდის, ხო, ლონგი იყო C++-ში აქ არ ვიცი, რეალურად აღარ მახსოვს, იმიტომ რომ აუცილებლად დამჭირებია даже ლონგიც ძალიან იშვიათად ჭირდება ხოლმე. არის კიდევ short-ი. Short-ი არის იგივე ინტი, ოღონდ უფრო პატარა ინტი, ეს არის 2 ბაიტიანი, ანუ 16 ბიტიანი, ხო, 16 ბიტიანი. და ეს short-ი შეგვიძლია ჩავწეროთ 32000-დან -32000-ამდე. ხო? ანუ თქვენ, ძალიან ისეთი რაღაცნაირი პროგრამისტი უნდა იყო, რომ თუ ასაკის დამახსოვრებელი და short-ში ჩაწეროთ, ცოტა ვერ უნდა იყო. ანუ თუ ყველაფერს აღარ თავის იმას შევა, მაგრამ ხანდახან იყენებენ ხოლმე. არ თქვენ პირად გამოვიყენეთ. მაგნაირი წვრთნამზე რო ვიფიქრო, რა შეიძლება გარეკო ბოლოს. და ხო, მეტი აქ საინტერესო აფერი არის. ულონგი და უინტი არის, როცა არ ვიცი ისა, როცა 0-ის იქით არის, ანუ ვერ დავმახსოვრებთ იმებს, რა ქვია, მინუსებს. unsigned არის, ანუ უბრალოდ. კაი, ეს შეგვიძლია დავუწყოთ. ხო, ანუ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა int-ზე. ეხლა რაც შეეხება მოქმედებებს string-ებზე. ანუ თუ მე გავაკეთე string ტიპის ვთვადი, აი ნახეთ ეხლა ის ხო წავშალე, ზევით რაც მიწერია და გამისვა ხაზი 3-ზე. ლოგიკურია ეხლა იმ ხაზს გავუსვამ და რომც არ იცოდე ეხლა რა ერორია, რომ ვერ ხვდება რა არის 3. აი ნახეთ კიდევ კარგი რა აქვს, ანუ ერთი რო აქვს დაბლა error list ფანჯარა, აი აქ, და აქ რო გადართოთ გიჩვენებთ ერორებს, რომელ ხაზზეა და რა ერორია. ანუ გეუბნება რომ name 3-ო, ანუ ჯამიო არ არსებობს ამ კონკრეტულ კონტექსტში. კონტექსტში ანუ ამ კონკრეტულ ნაწილში ვერ ხედავ სად არის 3. ანუ ჩემთვის ეს არ არსებობს. რეალურად ზევით მართლა შექმნილი არ გაქვს. და შემდეგ ანუ იყენებ რაღაცას, რაც არ გაქვს ზევით გამოცხადებული. ხო, ეს უკვე პრობლემაა და ერორია. ამასაც თუ წავშლი, ეს ხაზი ჯოვური გაქრება და ერორის გაქრება. ხო? აი ახლა მე თუ დავწერ string word 1 და აქ ჩავწერ სიტყვა hello-ს და შემდეგ ჩავწერ, მოდი ახლა რა ვქნათ, Z-ზე გამოვაცხადო. აქ string-ი უკვე აღარ მჭირდება, იმიტომ რომ იმ კოდის იმ ბრძანების გაგრძელება, პირველად შემიძლია დავწერო word 2. და აქ დავიმახსოვრო ხო? და შემდეგ console white line-ში ჩავწერო word 1 plus word 2. ეხლა რა გამოვა console-ში თქვენი აზრით? უბრალოდ მიეწევება ერთმანეთს ორი სიტყვა. თუ მე მინდა რომ პრაბელი დავტოვო, შემიძლია word 1 ჯერ დავუმატო პრაბელი, ოღონდ ეს პრაბელი string-ად, ანუ ორი ცალი ბრჭყალში, უბრალოდ მოვაქციო პრაბელი. ნიშნავს რომ ერთ ცვლადს ჯერ დაემატა და მეორე ცვლადი, მერე მესამე ცვლადი. ოღონდ ეს ცვლადი აღარ ჭირდება, ეს არის პირდაპირ კონსტანტა. შემიძლია ცვლადადაც გამოვაცხადო, მაგრამ შემიძლია არ გამოვაცხადო. ხო, ანუ პირდაპირ ტუპად რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა დავუმატო. ეხლა უკვე გამოვა პრაბელის საშუალებით. ხო, ეხლა რაც მინდოდა საერთოდ მეთქვა თქვენთვის, შემიძლია გავაკეთო int ტიპის ცვლადი, რომელიც იქნება სიტყვაზე number 1, რომელიც იქნება 2, ან 3 სტოლი და int ტიპის ცვლადი number 2, რომელიც იქნება 4 სტოლი. ხო? და ეს რაღაც გავაკეთო. ესე იგი, word 1 დავუმატო პრაბელი, შემდეგ დავუმატო word 2 და დავუმატო number 1 ან number 2 plus number 1. აბა ეხლა თქვენი აზრით რა გამოვა კონსოლში? ანუ კრიბავ ესე იგი ნახეთ რას. text plus texti plus რიცხვი plus რიცხვი. ვინმე ხო არ ფიქრობს განსხვავებულად? ნუ კოტე ფიქრობს და ვიცი რომ ფიქრობს, შეგვიძლია არ თქვას. ანუ ნახეთ ახლა რა გამოვა, ტექსტს რო დაემატა ტექსტი და ისე რო დაემატა ტექსტი, მერე რო დაემატა რიცხვი, ის რიცხვი უბრალოდ მიიწევა ტექსტმა. თორე ტექსტ რიცხვი ხო ვერ დაემატება. და მერე ანუ გაატექსტა ის რიცხვიც და მერე კიდე რიცხვი დაემატა, ისეც უბრალოდ მიიწევა. ამიტომ ძიმე და ცალკე ფრჩხილებში ჩავწოთ. აი ძიმე არა, ნახე კიდე შემიძლია ეს რაღაც გავაკეთო. ეს ჩავსვა ცალკე ფრჩხილებში. და მაშინ შეგდება. და ფრჩხილები აქაც იგივე დანიშნულება აქვს, რაც მათემატიკაში. ანუ ჯერ ფრჩხილებში გააკეთეს მოქმედებას და მერე დარჩენ სხვას. ეხლა დაემატება უბრალოდ 7.
კაი, და კიდე შემიძლია ეს რაღაც გავაკეთო, ნახეთ. ანუ ეს number 1 + number 2 გადავიტანო სულ თავში. ეხაც იგივე დანიშნულება იქნება, ანუ რიცხვს დავუმატებ რიცხვს და ეს იქნება რიცხვი, მერე დავუმატებ ტექსტს, მერე ტექსტს, მერე ტექსტს. რაც მათემატიკაშია იგივე ზუსტად აქ, ხო? მეტი არაფერი. ანუ ეს მინდოდა უბრალოდ ვცოდნოდათ, ეხლა ნახე, ეს დავაკომენტარე, ეს ხაზი. და Word 1-ზე და Word 2-ზე გამისვა ხაზი, იმიტომ რომ კომპილერი ვერ ხედავს იმ Hello Word 1 და Word 2-ს, იმიტომ რომ დავაკომენტარე, ამიტომ მეთქვა რომ აქ ესენი არ არსებობს. და ეხლა მინდა განვიხილო, ამას წავშლი და ეხლა მინდა განვიხილო, ესე იგი გაყოფა გავიგეთ. აბა ეხლა number 1 რო number 2-ზე გაყო, რამდენი იქნება? 3 რო 4-ზე გაყო, რამდენი იქნება? 0. 0. თუ გავყოფ 4-ს 3-ზე, კაი, აღარ გავუშვებ 1 და კიდე გვაქვს ესეთი გაყოფა. ნახეთ, ამაში ზახიან ნაშთიან გაყოფას. მოდულია, კი, მოდულ რაღაც. ანუ ნახეთ რა არის? ესე იგი, გაყოფს ერთ რიცხვს მეორეზე და ნაშთი რაც დარჩება, ის იმას აიღებს. ანუ 1 იქნება ნაშთი. ანუ 1. აქ რომ მე მქონდეს 6, მაშინ 2. მაშინ უკვე 2, ხო? კი არა და 4, იმიტომ რომ 2 ისა 4-ს ყოფ 6-ზე. რატო? იმიტომ რომ 4-ში 6 საერთოდ არ მოთავსდება და ნაშთი დარჩება 4. ხო. კიდევ მაქვს გამოკლება, აბა ეხლა რა იქნება? ნაშთი არ შევშოვე. -2. და მაქვს კიდე გამრავლება. როგორ გამრავლებს, ანუ განსხვავებული არაფერი არ. ხარისხები მაქვს, მაგრამ მაგისთვის მჭირდება ფუნქცია, მეთოდი სხვა კლასის. ანუ ესე იგი, მაქვს კლასი. მე მგონი მასი. მასი სკვერტია. ეს QWERTY ისა, ფესვია. Power თორს. და გადაცემ, ნუ ეს ცოტა ეხა ისეთი რაღაცა რაც მე უნდა გვექნა, მაგრამ ვქნათ ეხლა, ანუ ესე იგი, მაქვს კლასი mass და იმ კლასს აქვს მეთოდი poll. მოკლედ ეს მეთოდი რას აკეთებს? იღებს ორცალ რიცხვს და პირველი რიცხვი აყავს მეორე რიცხვის ხარისხად. უბრალოდ მეორე რიცხვ ჯერ იმდენ ხარისხს იღებს პირველი რიცხვისას. აი ახლა დავწერე თქვენთან მივხვდებით. ანუ 2 ნიშნავს რომ 2-ს აიყვანს 2 ხარისხად. ხო? ანუ 4. 2 3 ნიშნავს რომ 2-ს აიყვანს 3 ხარისხად. და გამოვა 8. და ასე შემდეგ. მოკლედ ეგეთი მარტივი მეთოდია. ეხლა მეთოდიც უკვე მივხვდით ხო რა არის? ანუ ჩვეულებრივი ტიპია, რომელსაც შემდეგ ფრჩხილები აქვს და იმ ფრჩხილებში რაღაცებს წერთ. მაგალითად, მეთოდი writeLine რას აკეთებს? მისთვის გადაცემულ რაღაცას ბეჭდავს კონსოლში, ხო? და poll რას აკეთებს? poll რითი განსხვავდება ამ შემთხვევაში writeLine-ისგან? poll ორ რაღაცას იღებს. ხო? ორცალ რიცხვს იღებს. ანუ ერთ რიცხვს და მერე მძიმე მეორე რიცხვს, ხო? და poll აკეთებს რას? 2, ან პირველი რიცხვი აყავს ხარისხად მეორე რიცხვს. ხო? ეხლა რა როგორ ჩახმართულება წერია? ანუ console writeLine, ანუ writeLine მეთოდს გადავცემ კიდევ სხვა მეთოდს, რომელსაც რაღაც პარამეტრებს გადავცემ, ანუ ორცა რაღაცას ვაძლევ. ანუ ეს poll იზავს რას? პირველი რიცხვს აიყვანს მეორეს ხარისხად, ანუ 8-ს აიღებს, იმას დააბრუნებს უკან და ანუ ის დააბრუნებული უკან რაღაცა ჩახდება writeLine-ში. და მე writeLine იმ რაღაცას მიბეჭდავს. ხო? ანუ ესეთი რაღაც დავწერეთ, ეხლა უკვე აქ. ანუ მეთოდში მაქვს მეთოდის გამოძახვა. ისა მეთოდში გადავცემ პარამეტრად კიდევ მეთოდი რა არის, კლასი რა არის და რა კავშირი ერთმანეთთან, ამას ვისწავლეთ ამ 5 ლექციაში. კაი, მოკლედ დღეს სულ ეს იყო, რა მეკითხვა ხო არა გაქვთ თქვენ თვითონ? რაც გინდათ რომ დავავალებას დაგიწევთ.